საღამოში დობი საათს უფოს ტელემაყურებლებო ეთერში ატელე რადიო კომპანია Georgian Times მე ვახაზ გულაშვილი ვარ ეს რეალური პოლიტიკა რატომ უწუნებს ოპოზიცია ქართულოცნებას საუმურ მდგომარეობაში მყოფი უკრაინის არასათანადო მხარდაჭერაში რა წერია პარლამენტის მხარდაჭერ წერილში რომელზეც ოპოზიციამ ხელი არ მოაწერა ახალი ძალა ქართულ პოლიტიკურ სივრცეში რეალურად შეიცვლება თუ არა ოპოზიციურ პარტიათა განლაგება უახლოეს მომავალში მას შემდეგ რაც პატრიოტთა ალიანსის ირგვლივ შემოკრებილია 40 პოლიტიკური სუბიექტი რეალურად გააქტიურდება თუ ვერ შეძლებს სიტუაციის გარდატეხას მორიგი პოლიტიკური მღელვარება საქართველოსში და დაჯილი პოლიციელები რატომ ვერ აღმოფხრა ვერც ერთმა მთავრობამ ძალადობის ფაქტები ძალოვან უწყებაში დღეს ჩვენს გადაცემაში ჩემს კითხვებს უპასუხებს ბატონი პაატა დავითაია, სანდრო ბრეგვაძე და ფრიდონ ინჯია, რა თქმა უნდა რიგრიგობით. ბატონო პაატა, მე მინდა რომ უკრაინის მოვლენებით დავიწყოთ, იმიტომ რომ თქვენ საერთაშორისო პოლიტიკაში კარგად ერკვევით, რაც სამწუხაროდ საქართველოს პოლიტიკურ სპექტრში ცოტა არ იყოს. მე მგონი რომ დეფიციტს განიცდის საერთაშორისო პოლიტიკაში გარკვევა. რამდენად რეალურია რომ რუსეთი უახლოეს ხანში შეიჭრება უკრაინაში? ანუ მახა დიდი მადლობა მოწვევისათვის, დიდი მადლობა ასეთი შეფასებისათვის. მოდით შევხედოთ იმ სიტუაციას, რა სიტუაციას ვითარდება დღეს უკრაინის ირგვლივ. ყველა წინაპირობა არსებობს იმისა, რომ იქ საბრძოლო მოქმედებები დაიწყება. მე ყოველთვის ვადარებ ამ სიტუაციას, თქვათ იმას, რაც ხდებოდა 2008 წლამდე საქართველოს დაკავშირებით, როდესაც თქვათ, დაწყებული გარკვეული სეგმენტები იყო ჩართული, როცა ინტერესები არის. აი მაგალითად, ყოველთვის ვიძახოდი, რომ საბრძოლო მოქმედები მოსალოდნელი იყო და კოდორის ხეობა შეუტანდა და რატო? გახსოვთ თქვენ რომ კოდორის ხეობასთან დაკავშირებით არ იყო საბრძოლო მოქმედები და წავიდა რუსეთმა შეუტია. რატო? იმიტომ რომ ოლიმპიური თამაშები მზადდებოდა სოჩში და მათ ჭირდებოდათ უსაფრთხოების ზონა, რომ დივერსული ჯგუფები არ შეცვლიყო კოდორის ხეობიდან და ეს ჩანდა ნათლად. ეხლა როგორ მოხდებოდა, ვის აიძულებდნენ, რა ტაქტიკას გამოიყენა, ეგ უკვე სხვა საკითხი იყო. და თქვათ რაღაც პიარები და თელ მომენტები. ეხა რა ხდება უკრაინაში? მე მაშინ მახსოვს, მე მაშინ დევნაში ვიყავი და ერთ-ერთმა ჩემმა მეგობარმა, რომელიც საკმაოდ ცნობილი ჟურნალისტია რუსეთში, მაშინ მითხრა, რომ ვანო მერაბიშვილთან დაალაგა რუსეთმა თემა, რომ საქართველოს ხრიდან არ იქნება ტერორისტების შეჭრა. რაც უნდა დაელაგებინათ ბატონო მალხას. როგორ ფიქრობთ თქვენ, ვინმე დაუჯერებდა ვინმე ეს? რა თქმა უნდა, არა, გადამოწმების სქემა არის. ხო, ეხლა რას რატო ფიქრობ, რომ საბრძოლო მოქმედებები უკრაინაში იქნება? ლუგანსკი და დონბასი, ორი ტერიტორია, ხო? კი ბატონო. ორივე ტერიტორია დაკავშირება ხდება დერეფრით, რომელსაც აკონტროლებს უკრაინა. სუფთა სტრატეგიულად თავი დავანებოთ ყველაფერს, აი პოლიტიკას, თქვათ ნატოს, რუსეთს, ამ ურთიერთობას. ეს კორიდორი ჭირდება რუსეთს. ჭირდება, იმიტომ რომ ეს ორი რესპუბლიკა ერთმანეთს დააკავშიროს, მათი ეგეთოდებული წარმონაქმნები და ურთიერთობა არა რუსეთიდან ხორციელდებოდეს, ხო ხვდებით? ეხლა სხვა აი გახსოვთ თქვენ სიტყვები, რაც ბაიდენმა თქვა: ცირე შეჭრა და შეჭრა და აჟიოტაჟი მოყვა ამ სიტყვათა წყობას ცირე შეჭრას. ცირე შეჭრა არის ეს დერეფანი. შეჭრა არის გადასვლა უკვე სხვა ქვეყნებებზე, ხო? მოდით ასე ვთქვათ. არ ვიცით, თუ რუსეთი შეიჭრა. არ ვიცით. ცირე შეჭრით, მე არ ამგონია რომ გაჩერდეს ამ ცირე შეჭრით. ხო, არ ვიცით. ამიტომ ვიძახე. იქ ლაპარაკია შევჩენკო ჩემთან ინტერვიუში თქვა რომ გავა დნესტრისპირეთამდე და მეორე ვარიანტია რომ გავა ყირიმამდე. ხო და ოდესა? ოდესა ავტომატურად ხდება. ამხელა სტრატეგიული მომენტი. ნუ ფაქტიურად ოდესა თუ წაართვა რუსეთმა უკრაინას, უკრაინა ფაქტიურად ოდესა არა რეალურად. მთელი ფული ტრიალებს ოდესაში. სადღაც ჩემი დათვლით, სადღაც 8-დან 9 მილიარდამდე დოლარი შავი ფული ტრიალებს ამ მიმართ. დიდი ალბათობა, ამიტომ ვიძახი, რომ დიდი ალბათობა არის, რომ საბრძოლო მოქმედებები დაიწყება. მე ვფიქრობ, მე მადარდებ სხვა თემა რა, პირდაპირ მინდა ხაზი გაუსვა იმას, რომ თქვენ ნახეთ, რომ დღესაც საოკუპაციო ჯარები წარმომადგენლები გამოჩნდნენ ეგრეთ წოდებულ ადმინისტრაციულ საზღვართან. ხომ ნიჟურის ხევში. ესე იგი, მე ვხედავთ რაღაცას, რომ ორივე მიმართულებით მოხდება ქმედებები უკრაინაშიც და საქართველოს მიმართულებითაც, იმიტომ რომ ამერიკა რუსეთის ურთიერთობებიდან გამომდინარე წითელი ხაზი გაივლო. ეს ხაზი გაავლო ლავროვმა და მან თქვა, რომ უკრაინა საქართველო ნატოში მიღება აღარ გვინდა და ჩვენ ხო არ ვიცით ახლა რა წერილობითი გარანტიები გაუგზავნეს ამერიკელებმა, რასაც ხმაურა არ გახმაურებული. ერთადერთი რაც თქვა ჩვენმა პარტნიორებმა, რომ ჩვენ ნატოს გაფართოებას ნატოს გაფართოებასთან დაკავშირებით არაფერი არ გვითქვია. ნუ ჩვენ არ ვიცით ახლა რა თქოს, მოდი ასე ვთქვათ, მაგრამ ფაქტი ერთია, რომ წითელი ხაზი რუსეთმა გაავლო. ეხლა
ჩვენ ამისთვის უნდა ვემზადოთ. აი ამ ადგილად ჩვენ ამ წითელ ხაში მოხვდით. იგივე მწოცავი ოკუპაციიდან დაწყებული და სხვა კომენდებებით. თუ ჩვენ დავიწყებთ რაღაც ლოიალობას, ხო? აქო პრინციპულობის საკითხია საუბარი რა. მოდი თქვათ, რომ პრინციპული მიდგომა არის გადამწყვეტი რუსეთთან ურთიერთობის. თუ რუსეთის ფედერაცია წარმოადგენს ხედავს, რომ შენ ლოიალური ტიპი, აკა მე არ ვიძახე საბრძოლო მოქმედებებზე, მე არ ვიძახე რაღაც სხვა მოქმედებებზე, მაგრამ ის თუ ხედავს, რომ შენ ეს ბუნებრივად ასეა, შენ გეშინია რაღაცის და არ იცავ რაღაცას, ხო? შეიძლება დიალოგშიც იყო, შეიძლება ათას მარ არ დათმო რაღაცეები და შენ თუ ამას თმობდა იმის ისე მოქმედებ, რომ ვაიმე არ ვაწყენიო, ამას შეიძლება ის მოყვეს. Ну, машин ყოველთვის ის მოგიგებს რა. ყოველთვის შეეცდება შენს დამცირებას. რატომ უყურეთ? ეხა მოდი თქვათ. მოდი თქვათ სიმართლე. დღევანდელი ხელისუფლება ლოიალურად, აი მაქსიმალურად ცდილობს არ გააგიზიანოს. აი მოდი თქვათ სიმართლე. მაქსიმალურად ცდილობს. სწორ საკეთებს. ხო, არა. მიუყვები ფაქტებს. მაქსიმალურად ცდილობს არ გააგიზიანოს. თუ საქართველოს ხელისუფლება ამ ნაბიჯს დგამს, რომ შენ არ გააგიზიანოს, თქვათ, იმპერია, ოკუპანტი. რატო გამოდიხარ მეჯურის ხევში დღეს რაც მოხდა? რატო გამოდიხარ? ეხა ეს ხო არ არის ჩვენი ბრალი ამ წუთას. ჩვენ ხო არ დაგვიწყვია რაღაც კომენდებები. რატომ ურახუნებ ბოდიში და ცხვირში საქართველოს მთავრობას? ხო, აი ეს არის პრობლემა, ხვდებით? შენ თუ პოზიციებს დაიკავებ ისე რომ აჩვენებ რომ პრინციპული ისის მოგერიდება ბანო მაგას. აი ერთი მინდა მე მგონი რომ ცოტა სხვა სიტუაციაშია საქმე. მე რატო მაგაცეს მე ჩემას გეტყვით. ეხა მაგათად იგივე ავიღოთ რეზოლუცია. მათ აწყობთ აქარეულობა. ამიტომ შეიძლება არ არის გამორიცხული აი დესტრუქციულ ოპოზიციას, რომელსაც სურვილი აქვს რომ აურიოს სიტუაცია რაღაცა დეპედალირება გაუკეთო საქართველოს თავრობას, რომ გინდა თუ არა აი უკრაინას ხარი რატო არ დაუჭირე, რატო არ დაუჭირე. ამ მიმართულებით ხომ არ არის და ის მეჯურის ხევიც მათთვის პადაჩი სასაწევად თუ არ ხდება. მოდი ძალიან მარტივად თქვა. ეს ხო სტრატეგიული თამაშია რეალურად. კი, ეს არის დიდი ჭადრაკი, ხო? მესმის თქვენი როგორ ბზეჟინსკი გეთახმებით. მესმის თქვენი ლოგიკის, მაგრამ მოდით თუ ამ რეზოლუციაზე საუბრობთ, მიუბრუნდეთ რეზოლუციას, ხო? პირობით. ი აუცილებლად უნდა მიუბრუნდეთ. ძალიან მარტივად. ჩემთვის რა იყო პრინციპი აქ? ჩემთვის პრინციპული იყო, რომ ოპოზიცია და ხელისუფლებას ერთად მოეწერა განცხადებაზე ხელი. ეს იყო პრინციპული. რომ მოენახათ რაღაც შეხები წერტილები. მაგრამ ვერ მონახეს. ვერ მონა, მაგრამ იმეც ვიტოებ, რომ მონახავენ, იმიტომ რომ სესია არ დაწყებულა და იქნება განხილვა და რეზოლუციაზე ნუ ლაპარაკი, ხო? იმეც ვიტოებ. ახლა მეორე, რა გამოიწვია უთანხმოება, მოდი ასე ვთქვათ, რასაც ჩვენ მედიით ვიცით, თორემ მე სხვა შეხება ამასთან არ მქონია, რომ არ არის სიტყვა ოკუპანტი, არ არის სიტყვა აგრესორი, არ არის სიტყვა რუსეთი. მე წავიკითხე ოცნების მიერ წარმოდგენილი პროექტი, რაც მედიით გავრცელდა, მართლაც ეს სიტყვები არ არის და იქ ამ რეზოლუციაში თვითონ ეს რეზოლუცია ტექსტი, რასაც ქვია, ხო? чуди არ არის მაგრამ არ ჩანს ვინაა თავდასხმელი. ნუ გოი კოლონელების თავმჯდომარე ყველა ვერიცის რა საჭიროა ხალხს. მარტივად უსვამ ხას. ყველა ევროპის საბჭოს რეზოლუციაში რაც მიღებული არის და სადაც ქონია მსჯელობა საქართველოს მიმართ რო განხორციელებული ოკუპაცია და უკრაინის მიმართ განხორციელებული ოკუპაცია ყველა რეზოლუციაში წერია. რასაც საქართველოს ხას უსვამ დელეგაცია მოყარა კენჭი. კარგი გააკეთო. აშუქრავ. დღევანდელი დელეგაციას ვლაპარაკობ წინა პარლამენტის წესზე. არ ვიძახი, თქვა, მე ვიძახი ქართული ოცნების შემდეგ მოსულ ხელისუფლებაში. ავიღოთ ეუთოს რეზოლუციები, სადაც ახლა არ არის საქართველოს წევრი, თქვა, ეუთოს საპარლამენტო ანსამბლეის წევრია, ხო? და არა, თქვა, თვითონ ეუთოს საპარლამენტო ანსამბლეაზეც ხარი საქართველოს დელეგაციამ დაუჭირა მხარი. ყველგან, სადაც კი ამაზე მსჯელობა იყო, ოფიციალურ პოზიციაზე ვიძახი საქართველოს. ყველგან საგარეო საქმეთა სამინისტრომ დაუჭირა მხარი. საუბარი არის პარლამენტის რეზოლუციაზე, განცხადებაზე, სადაც არის ფაქტების დემონსტრირება, ხო, რომ ჩვენი ტერიტორია ოკუპირებული, დონბასი და ლუგანსკის ოკუპირებული და ყირიმიც. რა პრობლემა არის, რომ ჩაიწეროს, რასაც მე ვერ მართლა ვერ გებულობ, ოღონდ ჩაიწეროს აოკუპაცია, აგრესია, ხო? ეს მე ამაში პრობლემას არ ვხედავ და მერტ მაგალითს მოგიყვანთ. როდესაც ევროპის საბჭოში მუშაობდი ბანომალხას და ვიყავი ვიცე-პრეზიდენტი, ну ერთადერთი აი ჩემი ფრაქციაში ვიცე-პრეზიდენტის ორი პოსტი იყო. ერთი მეკავა მე, მეორე ეკავა რუსეთის დელეგაციის ხელმძღვანელს. მე არ წარმოვადგენდი საქართველოს. კოსაჩოვს, ხო? ხო. მე პუშკოს, მე არ წარმოვადგენდი საქართველოს. მე წარმოვადგენდი, მე მოვიგე შიდა არჩევნები. ხაზუსა, მე არ ვიყავი საქართველოს წარმომადგენელი. როდესაც ჩვენ ხტომა მიყვავდა, თქვათ, ხო?
მე ყოველთვის გამოვდიოდი საქართველოს ტერიტორიული ინტერესების პრინციპებიდან გამომდინარე და სულ მწავე დაპირისპირება მქონდა. სულ. როგორ იწყებდათ, იცი რუსული დელეგაციის ხელმძღვანელი ლაპარაკი, რუსად რამე მწავე წამა. ბოდიში ვიხდი პატასთან და მე რიცხებდა ლაპარაკს. ხვდებით? ეს ჩემთვის დიდი პატივი იყო, რომ ის მე ჯერ ყოველას წინაშე, ჩემ წინაშე კი არა და შემიდიოდა თავის ქვეყნის ინტერესებს იცავდა, ხო? მაგრამ მან ზანგაგიჩოდა რომ არაფერს არ დაუთმობდი. და ამას თვითონ უსვამდა ხას. და ამითი პატივიცემა და იმსახურდა ჩემს მიმართ გამოხატავდა პატივიცემას ღია და უძაღი ამას. აქედან გავაკეთე ერთი დასკვნა, პრინციპულ პოზიციას. აქ ძალიან დიდი მნიშვნელობა. მაშინ მოდის ის პატივიცემას ერთმანეთში და გარკვეული საკითხებში დათმობა და მიღება. როდესაც შენ ყველაფერში თავს წევქვევით და გეშინია ყოველ ჩხუბშიც ასეა, ბატონო მაგათა, ნებისმიერი თქვა ბიჭური ურთიერთობა ავიღოთ, ხო? როცა იძახე, ე ბიჭო, შენ ხელი არ დამარტყა, ხო და თუ შენ სულ ბიჭოს იძახე, ხელი არ დაგად, ანუს გირთხამი და ხელს არ აბრუნებ. და მე არა, ეგ თავის თავი. ხო, ამიტომ ვიძახი, რომ ჩვენთვის დღეს მე მეშინი ერთი რაღაც. მე ხლა ადვოკატს უცნებას ვერ დაუდგები ამბობა და არც ვაპირებ დაგომას და არც ვარ მე. ბატონო მაგათა, თქვენ რაც გა წეორი და ფანი. თქვენ რაც პოზიცია გააჟღერეთ, ამას ბევრი მომხრკავს საქართველოსში, იმიტომ ვიძახე, სწორად გაჟღერული პოზიცია. ვიყოთ ფრთხილად. ხო, ჩემი პოზიცია რუსეთს რა გეგმები აქვს, კაც შვილმა არის. ჩვენ არ მარტივად რუსეთის გეგმა არის ჩანს ღიად, რომ მათ წუდათ კავკასიაზე კონტროლი. ნუ ხა, მე მარტო კავკასიაზე. არა, არა, მარ ვიძახე, მე აქ რო ვარ, იმიტომ ლაპარაკობ კავკასიაზე, თორე ყოფილი საჭუდა კავშირის აღდგენა უნდა გასახა ჩანს და გასაგები ეს. მათი ზრახვებია, გავიგე. და ძალუც. ხო, რა თქმა უნდა, აქ არის მეორე თემა რა. ოღონდ იარაღი. ჩე, ხო. მე როგორ შეინარჩუნებენ ამ ყველაფერს? ეგ სხვა თემა. მე ვიძახი რა. მაგრამ მე თქვენ რასაც პოზიციაზე საუბრობ და ბევრი ბევრი ყავს, მოუხრე ხა რეალობაა ეგ, ხო? სიმთხილეს ვიძახი. ჩემი პოზიცია სიმთხილე და პრინციპულობა და არა შიში. მე არ ვიძახი სხვა რაღაცას. მე ვიძახი, ეხლა მეორე მომენტი ავიღოთ, ხო? უყურეთ, ჩვენ ხო კონსტიტუციაში ბატონო მალხას გავწერეთ. ქვეყნის უზენაესი კანონია. მომწონს მე, არ მომწონს, უჭერ, მე უჭერ მხარს, მაგრამ მეორე ხო არ უჭერს, რომ მივდივართ ევროკავშირისაგან ნატოსკენ. ხო და ეს ხო სისულელეა. მე თუ მკითხავ, მსგავსი ჩანაწერი სოფლიოს არც ერთ ქვეყნის კონსტიტუციაში არ უნდა ეცოს. ამიტომ ვიძახი, მიიღო ჩაწერეს ქვეყნის უზენაესი კანონია. მე ბევრი რამე მომწონს ამ კონსტიტუციაში, ბევრი რამე არ მომწონს. ეგ სხვა თემა, მაგრამ ეს პარლამენტმა მიიღო. შენ თუ ეს გიწერია პრინციპულად, მაშინ ისი გეშინია. შენ თუ უდგები სხვა რაღაცებს, მაშინ არის სხვა გზა. კარგი, მაშინ მე აგიხსნა ისი ეშინია. ჩვენ ვხედავთ, რომ დასავლეთი ძალიან გაუგებარ პოლიტიკურ პოზიციაზე დადგა. არაერთგვაროვანი გახდა დასავლეთი. გერმანიამ სხვა პოზიცია დაიკავა. საერთოდ დასავლეთ ევროპის ქვეყნები საერთოდ ხმას არ იღებენ, დააკვირდი. გეთახმებით, მაგრამ უყურეთ პოლონეთმაც კი ჯარი თქვა რომ მე არსად არ გავაგზავნე ჯარს. სერბეთმა და ხორვატიამ სადაც ჯარისკაცი ედგა ყველგან უკან წაიყვანა. ეხლა როგორ წარმოგიდგენთ საქართველოს თავრობამ რომელსაც უკვე დანგრეული აქვს თავზე რუსეთისგან ცხინვალი და აფხაზეთი. ეხლა მაინდა-მაინც რაღაცა უნდა ბოდიში ჟარგონისთვის გაიჩალი, ჩო? თქვენ უპასუხეთ იგივე რითიც პასუხით გაცემა მინდოდა მე. პოლონეთს, გერმანიაც და სხვა ქვეყნების ტერიტორიები ოკუპირებული ამ ეტაპზე არ არის. ოკუპირებულია ჩვენი ტერიტორია. ხო, მაგრამ ისინი ფთხილობენ. არა, ისინი ფთხილობენ მესმის. მე ის რაც ჩვენ ვჭირს ამ ეტაპზე, ხო? ჩვენ აი ძალიან მარტივია. თქვენ ხო? არაერთხელ დაგეფიქსირებიათ როგორც ჟურნალისტ პოზიცია, არა მარტო აქ რუსეთშიც და გითქვიათ, რომ ჩვენი ტერიტორია არის ოკუპირებული. რა თქმა უნდა, მე არა, მე ვიცი და ამიტომ ლაპარაკობ. მედვედევის წინაშე დაგეფიქსირებია, ლავროვის და პუტინის წინაშე. ეს არის ოკუპირებული ტერიტორია და ძალიან ხო დატოვეთ ეს ტერიტორია. შეცდომაა თქვენ, მე უთხარი მაშინ მათ თქვენ ძალიან დიდი შეცდომა დაუშვით, როდესაც ეს გააკეთეთ, ეს ბუმერანგებით მოგიტრიალდება. ხა აქ რო ყიყინებენ ვიღაცეები, ვითომ რუსეთს გოშიასავით უყეფენ. ჩავიდნენ და იქ ელაპარაკობთ, თუ მოდიში ერთი რამის თავია. თქვენ ეს პოზიცია რო დააფიქსირეთ, ცნობილია, ხო? კი ბატონო. თქვენ ხო არ მოგრიდებიათ ეს? არა. ხო? რატომ არ მოგრიდებიათ? იმიტომ რომ მე ჩემ პრინციპები და ამ პრინციპებს არ ვარ. თქვენ ამოსავალი წერტილი იყო ქვეყნის ტერიტორიული მთლიანობა. კი ბატონო. თქვენი დაფასება და ეს თქვენი პოზიციის დაფიქსირების შემდეგ არაერთ პრეს კონფერენციაზე ეყავთ მიწეული. კი ბატონო.
თუ ამას პრობლემა ექნებოდა, თქვენ არავინ არ დაგეძახებდით. ეთანხმები, ხო? ესეც ფაქტია. ფაქტია, აი ეს არის ეს სახელმწიფოს თემაც რა, მარტივია რა. შენ თუ პატივს არ ქცემენ, ყოველთ სამოგარტყამენ თავში. ხო, მაგრამ შენ თუ პრინციპულობას გამოიჩენთ, შენ უფრო პატივს ქცემენ იმ შემთხვევაში, რომ მოდი ამ კასთან დავილაპარაკე. ბატონო პატრონო, ეგ არის მართალი იმ შემთხვევაში, როცა მალხას გულაშვილზეა ლაპარაკი. მალხას გულაშვილი ერთი რიგითი ჯარისკაცი, ისე როგორც პატა დავითაია. და ჩვენ შეგვიძლია რომ შევეწიროთ ჩვენ სამშობლოს, ჩვენი სამშობლოს კეთილდღეობისათვის, მაგრამ ქვეყნის ხელისუფლებას არ აქვს უფლება რომ მთელი ქვეყანა შეწიროს. ეხლა ძალიან ძიმე სიტუაციაა. მე მაქვს მერწმუნე ძალიან კარგი ინფორმაცია რუსეთიდანაც, უკრაინიდანაც, ამერიკის შეერთებული შტატებიდანაც, საფრანგეთიდანაც, თურქეთიდანაც, ირანიდანაც, აზერბაიჯანიდანაც, სომხეთიდანაც და ყაზახეთიდანაც. ყველა ამბობს რომ ესეთი მძიმე სიტუაცია არ ყოფილა ძალიან დიდი ხანი. ბატონო მალხა, ჩემი პოზიცია ასეთი. უკრაინას რომ მოამთავრებენ, შემოგვიტევენ ჩვენ. ეჭვიც არ არა, ის თქვა მინდა. როგორც არ უნდა მოამთავრო, შემოგვიტევენ ჩვენ. ამიტომ პოზიციის დაფიქსირება რომ ორი რესპუბლიკა, რომელიც ისტორიულად ერთად არის ყოველთვის, იქნება ერთიანი და ზადარის იმისთვის წყალებში ორი ფრონტის ხაზი, ნუ ომზე არ ვიძახი, ვიძახი დიპლომატიურ ურთიერთობებზე, დააფიქსირებს პოზიციებს, ეს უფრო გაამყარებს ჩვენ პოზიციას, ვიდრე ჩუმად ყოფნა ამ სიტუაციაში. ჩუმად ეხა პრინციპში უკვე არ არიან. დაიწყეს ლაპარაკი საკათავრო. ჩუმად ყოფნას მე არ მივიჩნევ. არა, იმიტომ ვიძახი, დაიწყო საგარეო საქმე და მისმა დარეკა, იმოქმედა, ამაზე არ ვიძახი. მოქმედ, ოღონ ძალიან გვიან დაიწყეს, მაგრამ დაიწყეს, კარგია. სხვა თემაა რა, ვიძახი იმას, რომ იქ სიტყვა რაც რეალობა რო ოკუპირებ ოკუპაციის ქვეშ ვართ, ეს გამოჩდება თუ არა, ეხა თუ არ ჩაიწერება პირობითად ვიძახე, ამის გამო ჩვენ არავინ არაფერს აი არ ტერიტორია დაგვიბრუნებს, არც არაფერს არ იზამს. ყოველთვის თუ ექნება შანსი დაგვარტყამენ, ყოველთვის. და ამის ნათელი მაგალითია მოცავი ოკუპაცია, ძალიან ნათელი. როდესაც ხელისუფლებას, ეხა რა თქმა უნდა შეიძლება დაატრიალოს, ხო ეს რუბიკონი თქვა რომ ოპოზიციას და ბრალებში ვიძახე რომ დაძაბუა ხელისუფლების ბრძოლა, ეს ყოველთვისა, მაგრამ ის რომ თუ ხელისუფლება ფიქრობს იმას, რომ არ გააგიზიანოთ, მაგრამ მაინც ისინი მოქმედებენ და ბრალებში არაბრალებენ, ისე ვიძახი ბრალებში, რომ დააბრალონ ოპოზიციას, ხო? ეგ არ არის სწორი, რატომ იცით? იმიტომ რომ ამითი ხელისუფლებას არცემენ პატივს. იგივე ჩვენი ოკუპანტები, თუ თქვა იმ ლოიალური პოლიტიკისათვის, რაცაც იჩენს, ხო? ამიტომ ვიძახი, პრინციპული ჩვენ ხო არ მომალავთ. ეხა ჩვენი პარტნიორი, მე მქონდა საუბარი სატელეფონო რამოდენიმე ქვეყნის წარმომადგენელთან, ჩვენს მეგობარ საუბარეს ევროსაბჭოს ფორმატზე, საპარლამენტო ევროპელებთან და ამერიკელებთან, ნუ ამერიკელის პოზიციაც და ცნობილი ამ თაგდან დაკავშირებით, ნუ ყველა გამოხატავს ისეთ მიდგომას, რომ რატომ არ არის მკვეთრი დიპლომატიური ქმედებები საქართველოს მხრიდან. აი პირდაპირ ვიძახი, ამის ნათელი მაგალითი იქნება მარტის ევროპის საბჭოს საპარლამენტო ასამბლეა, უფრო მაგალითად ტესტი იქნება, სადაც ვიცი რომ მზადდება მთელი რეზოლუციური პაკეტი უკრაინასთან დაკავშირებით, აგრესიასთან დაკავშირებით, ხო? იმ ქმედებებთან უბრალოდ ჯერ რაც ამ ეტაპზეა, ხა თუ განხორციელდა აგრესია, სხვა რაღაცა იქნება. დარწმუნებით შემიძლია ბატონო მალხას გითხრათ, რომ საქართველოს დელეგაცია ამ პაკეტს დაუჭერს მხარს. დარწმუნებით შემიძლია ვთქვა. ევროპის მასშტაბით თუ ასეთ რაღაცას დაუჭერ ხარ და მახამეს დაგიჭერია ხარ, შიდა ქვეყნის მასშტაბით. დღეს პატა დავითაია და ბატონი მალხაზ გულაშვილი დღეს ამას არ უნდა, ეს უნდა იყოს ორივე შეთანხმებული. ნუ ჩვენზე არ ვიძახი, გასაგებია. შეთანხმებული რომ ჩვენ ამას უჭერთ მხარს. ეს არ უნდა იყოს ალაპარაკო თემა. თქვენ არაერთხელ გითქვიათ და ძალიან სწორად, არა მარტო ჩემთან, სხვათანაც ეთერში რომ რაღაც წითელი ხაზი უნდა იყოს. რა თქმა უნდა, წითელი ხაზი გარეშე. რაღაც წითელი ხაზი უნდა იყოს. ყველა ქვეყანა, რომელიც საკუთარ თავს პატივს ცემს, აქვს თავისი წითელი ხაზები. სამწუხაროდ ჩვენთან პოლიტიკური სპექტრი ვერ დამწიფდა იმ დონეზე, რომ აი ამ წითელ ხაზებზე შეთანხმდნენ. შეიძლება ოპოზიციას და ხელისუფლებას წითელ ხაზებზე შეთანხმდნენ და ამის გარშემო მოხდეს კონსოლიდაცია. მთელი ერი არის აღრეული. ეხლა ძალიან მარტივი ასაღებია ეს ქვეყანა რა. იმდენად დეზორგანიზებულია და იმდენად პოლარიზებულია და იმდენად დაპირისპირებულია, რომ მტერსაც ეს უნდა თუ ვინმე საკრამე უნდა ძალიან მარტივად ბოდიში და გაგუჩალიჩებს ყველაფერს. უკრაინაში ხო იგივე დაიწყო? უკრაინაში იგივეა. მარტივი. რა თქმა უნდა. ამიტომ ეხა ჩვენ ხო იგივე ხელისუფლება მას უნდა გააკეთოს მარტივი დასკვნა. ნუ ხელისუფლებას რატომ ეძახი ბატონო ხალხს ეცით? იმიტომ რომ ძალაუფლების მატარებლები არიან და პასუხისმგებლობა მაგათზე უფრო მეტია. ძალიან მარტივად რა. მათ უნდა გააცნობიერონ ერთი რაღაცა, რომ ასეთი მიდგომები არა საერთო წერტილების მონახვა ერთმანეთში, უფრო დაქსაქსვა ასეთ თემებზე, ისე და სხვა თემებზე ისა დაქსაქსული ვართ ხო რაზეა საუბარი ამ მიმართულებით, ეს მათ აზიანებს.
პირველ რიგში აზიანებს მათ. ხო, ნუ უბრალოდ რატო იცით? მე მაგალითად ხელის უფლებებს ძელ ბადიან სისტემაში ბატონო ხალხს. ხო, ხვდებით რომ ეს მათ აზიანებს. ხელისუფლების ადგილას რო ვიყო, მე უბრალოდ მართლა გაოცებული ვიქნები ახლა. 30 წელია გვეუბნებიან რომ ნატოს კარები ღიაა. და შევარნაძეს სიტყვები იყო დღეს გახსენებული რომ ძალიან თხოვთო ამ ღია კარებში დიდხანს უნდა გავაკეთო თორე ისო რა ქვია კაცია ვაიცისო და სკვაზნი აკმაო მე რე იცისო ზურგის გაკავება იცისო გაგვიკავდა ეს ზურგი და ანუ ბოდიში ბატონო პაა და მაგრამ რაღაც ესეთი ბჭყალებში რო თქვა გვეკაიფებია თუ რა ხდება აი ჟარგონისთვის ბოდიში გიხდი ვერ გავიგე ახლა 30 წელია გვევლინება ღია კარები ამ კარებს ჩვენ ვერ ხედავთ ვერ შევდივართ ახლა იძახიან რუსეთმა ჩაბჟირდა ფაქტიურად რუსეთი პოლიტიკურად და თქვა რომ გამორიცხულია და დამთავრდა წითელი ხაზებია ნატოს აღარ შემოუშვებ ან რო საქართველოს არც იმას ეუნები არ ნატოში მიგიღებო არც ანუ რაღაცა ღამურასავით გამოვჩდით ხო? გახსოვს ღამურა? იგავარაკი. დაახლოებით ღამურას იმაში ვართ რომ აღარც თაგვებში წერი ვართ და აღარც ფრინველებში და რა ხდება ვერ გავიგე. ჩვენც ხო გვინდა რომ რაღაცნაირად ჩვენი უსაფრთხოების გარანტია გქონდეს ამ ხელისუფლებას ახლა პასუხისგებლობა აქვს ხელისუფლებას რომ ქვეყანაში შეინარჩუნოს სტაბილურობა. რაკნას ახლა რუსეთს გადმოუხდეს სააკაშვილივით და უთხრას რომ ჩვენ ახლა მოსკოვამდე მივალთ და მოსკოვს ავიღებთ ესეთი რაღაცა უნდა გააკეთოს. ანუ მალხას უყურეთ მე ცოტა სხვა კუთხით შეგახედებთ ამას მესმის თქვენი პოზიციის რა არის ნატო? ნატო ხო მარტო საფრთხე ბლოკი არ არის. რა თქმა უნდა. ნატო არის ღირებულებები. რატო გვაქვს ჩვენ პრობლემები? მოდით შევხედოთ სამხედრო თვალსაზრისით. ბატონო. პირდაპირ ვიძახი უფრო მეტი გაკეთდა თავდაცვის სამინისტროში მთელი ქართული ოცნების მოსვლის შემდგომ ვიდრე წინა ხელისუფლების პერიოდში დაწყებული შეერაღებიდან უფრო მეტი გაკეთდა. ეხლა თუ ხელისუფლებას პიარი არ უარ გაქვს სხვა თემა, მაგრამ რეალურად ხო ვიცი მე მაგ ამასთან შეხება და ვხედავ რაც არის რა. უფრო მეტი დახმარება აქვს ვიდრე წინა ხელისუფლებას ამხედრო. მაგრამ საერთოდ არ არის. ხო, ეს ერთი. მეორე თემა. მაგრამ სად გვაქვს პრობლემები ღირებულებას უსავიძახი, ხო? სამართო ჯარი არ არის. სასამართლო სისტემა. ჩვენ ხო პრობლემა ნატოს თუ გინდა ნატოს წევრი, იქო ადამიანის უფლებების დაცვის ერთ-ერთი პრიორიტეტი არის სასამართლო სისტემის არსებობა. დიდი პრობლემა ხო გვაქვს? აბსოლუტურად გეტყვი. აუ, ყველა მხრიდან. კი, სასამართლო ეხლა პრობლემაა რა, რა თქმა უნდა. ყველა მხრიდან. უსერიოზულესი პრობლემა. ყველა მხრიდან, ეს ერთი. მეორე. საარჩევნო თემები. წინ სულა იყო შარმიშელის დოკუმენტი, ხელისუფლებამ 100-ია თუ ისეა რაღაცა შეცვალა და დადებითი გამოხმაურება მიიღო, მაგრამ ბევრი კითხვებია, ისე უნდა დაიწყოს ამ საკითხზე მუშაობა. მესამე თემა. მედიის საკითხი. ასია თუ ისეა მედიის საკითხი. არის თავისუფალი მედია ხა? რაც ახლა იქ პარტიული, არაპარტიული, არა გამახსოვს მნიშვნელობა. ახლა რომ თავისუფალია მედია, ეგრე არასოდეს არ. თავისუფალი მომენტები ამედიას აქვს. შევარნაძეს დროსაც არ ყოფილა ესეთ თავისუფალი მედია. ახლა ვიძახი რა, რა პრობლემა და გახდა სასამართლო სისტემა, რომ ეგ არ გავხადო ცალაპარაკო. რა პრობლემა გახდა საარჩევნო თემებთან დაკავშირებით რაღაც რაკეთები გადა. რა პრობლემა? არ არის ეს პრობლემა. თუ მოქმედებს სახელმწიფო ინტერესებიდან გამომდინარე, ხო? თუ შენ გინდა წინ გადადგანა ბიჭი. ეხლა როდესაც ჩვენი პარტნიორები უყურებენ და გახილვა ხდება, რომ თქვენ ნახეთ ბოლო განცხადებით შორდებით ნატოს. რატომ? იმიტომ რომ დემოკრატიის დონე თქვენთან იკლებს. კი არ უთქვა თქვენთან შეერაღების დონე იკლებს, თქვენთან დახმარების დონე იკლებს. არა. იკლებს დემოკრატიის დონე. ეგ პრობლემაა. დაბით, ხომ არა, რაში გამოიხატება ეს დემოკრატიის პრობლემა? აი, მე სასამართლო თემაა. მე ვერ დავეთახმები, რომ სასამართლო სასამართლოში გეთახმები, სხვაში რაში გამოიხატება ეს დემოკრატია? ბატონო, ხო რა ხდება? გარკვეული მომენტები, მოდი შევხედოთ რა თემას. ხო, ბატონო. მთავარი მომენტი დემოკრატიული მომენტებში არის სასამართლო სისტემა. რაზეც სალსახად იყო თქმული. მეორე თემა. როდესაც ხედავს და თქვენს გესმით და მეც რომ როდესაც არჩევნები ტარდება და სანდო კონსტიტუციას ღებულობ. რაც ქართულ მოუწდებამ კონსტიტუცია როცა მიიღო, ერთი პარტია იყო, ვინც დაუჭირა მხარი ამ კონსტიტუციას, ქართული ოცნება. არც ერთმა პარტიამ მხარი არ დაუჭირა, ხო? ესე იგი, დოკუმენტი ერთპარტიულად მიიღეს. ეს ხო პრობლემაა, ხო? ეგ დემოკრატიაში პრობლემაა. ხო, ახლა მიუღო, მაგრამ თუ ოპოზიციას მუდმივად არ უნდა რომ მიიღოს სახელმწიფო კონსტრუქციულ ქმედებაში მონაწილეობა, მაშინ რა უნდა ქნას მართლმადიდებელი პარტია? სხვა რაღაცა მინდა თქვა უყურეთ. მიუყვები რა, ამიტომ თქვი კონსტიტუცია. კონსტიტუციასთან დაკავშირებით ყველა პოლიტიკური პარტია შეთანხმებული იყო. გარდა ქართული ოცნებისა. გახსოვთ თქვენ მარგველაშვილის შეხვედრები იყო რაღაცა და საბოლოო ჯამში მარგველაშვილმა მოუწერა ხელი, რა ქვია, ქართულ ოცნებას და მთელი ეს ჩარეცხა, მთელი პროცესი რაც ოპოზიციურ პარტიებთან ერთად იყო.
დარჩა ერთი პარტია, მოდი ასე ვთქვათ, ხო? ეგ პრობლემა. მეორე. მე არ მიხარია, რომ საარჩევნო კოდექსის ცვლილებებს განხორციელება მიმდინარეობს ერთი პარტიის მხარდაჭერით. არ მიხარია, იმიტომ რომ ისევ დგება საკითხი დემოკრატიზაციის ნდობის საკითხი დგება, ხვდებით? სანდოობის. თორე უკვე ისე წავიდა, რომც დაუჭირო მხარი, პირობითად ლაპარაკობ, ხო? ეს ხდება უკვე პრობლემა ამ თვალსაზრისით, იმიტომ რომ აუ, ან გარიგებას დაგაბრალებენ, ან ათას უბედურებას, ხო ხვდებით რა ხდება? ამიტომ ხელმძღვანელობა არ უნდა მიიყვანოს ასეთ დონეზე ეს ყველაფერი რა. და ამას როდესაც უყურებენ ჩართულობის ამბავი, აი ელემენტარულად არის ახლა პრობლემა ბარიერთან დაკავშირებით. და ძალიან მარტივია ეს, არ ეხება ჩვენ თემას, მაგრამ დემოკრატიის ნიშანია. თქვა ქართულმა უცხოებმა, რომ 2%-ამდე დავწერ ბარიერს. ეხლა იძახის, რომ შეიძლება არ დავწიო იყოს 5%-იანი ბარიერი, ხო? ეხლა პარტიონი როდესაც ამ ქვეყანაში ამას უყურებენ და არ მიდის მსჯელობა, იგივე პარლამენტის თავმჯდომარე, იგივე პრემიერ-მინისტრი, პირობითად, ხო, გახსოვთ თქვენ, საქართველოში ყოველთვის იყო მსჯელობა, რომ რაღაც ჯგუფი იკრიბებოდა პოლიტიკური პარტიების კვალიფიციური არაკვალიფიციური, რანუ შეიძლება რაღაც ჯგუფი პოლიტიკური კულტურა ადრე უფრო მეტი იყო, ხო, და მიდიოდა მსჯელობა და ეხლა არაფერი ასეთი არ ხდება, ხვდებით? გეთახმები. აა, საერთოდ არ ხდება. ამას ხო უცხოელი ხო ხედავს. რა თქმა უნდა, აი კითხვა, რატოა დემოკრატიის პრობლემა? ეს არის დემოკრატიის პრობლემა, თორე ის არ არის პრობლემა, რომ მე და თქვენ ეთერში დღეს ვიზივარ და თავისუფლად ლაპარაკობ და ვიცი რომ არავინ რო გავალ ახლა ეთქვერი ეთერში და პასუხს არავინ არ მომთხოვს, ხო ხვდებით? ეგ პრინციპული ეს დემოკრატია ნაწილი თავისუფლის, მაგრამ ეს თავისუფლის ნაწილი კარგავს ფას თუ ჩვენი საუბარი საუბრად რჩება და მარტო ჩვენი არა, სხვების, ხო ხვდებით? საგებია, მაგრამ ბადრუბად ელემენტარულ კითხვას რუსეთს მეტნაკლებად იცნობთ, ხო? ქართული პოლიტიკოსების განაცხოვებით ისეთ წარმოდგენა არ აქვს, რომ ერთი პატარა სოფელია და და რო დაიშლება. ჩვენ რო დაიშლება. ანუ ოიძახი რუსეთ დაიშლება მეცინება. ხო, უახლოეს ხანში დაიშლება და რაღაცა კრემს ავიღებ ჩვენ და რაღაც. ესეთი წარმოდგენა თქვენ არ აქვს. თქვენ ძალიან კარგად იცით რუსეთის შესაძლებლობები და ძალა და შემართება. როგორ ფიქრობთ, რამდენად საერთოდ ისეთ სიტუაციაში, როცა რუსეთს უკან დასახევი არ აქვს, რამდენად ადეკვატურად იქცევა ხოლმე? თუ არ ადეკვატურად იქცევა რუსეთი? ხო. რუსეთის მოქმედება ჩვენსგან განსხვავებით არის ინსტიტუტების მუშაობა და ინსტიტუციური მოქმედებები. მნიშვნელობა არ აქვს ვინა თანამდებობას. ისინი მუშაობენ თავიანთი სახელმწიფო ინტერესებიდან გამომდინარე. მათი სახელმწიფო ინტერესი ამ ეტაპზე მდგომარეობს საბჭოთა წყალებში, საბჭოთა კავშირის აღდგენა, ხო, პირობით? მეუბნები. ეს ხო გვესმის ჩვენ. მეუბნები. ხო, ამიტომ ვიძახ, ჩვენ უნდა ჩამოვყალიბდეთ ჩვენი სახელმწიფო ინტერესი რა არის. ეხლა გუშინ მივეთეთ ერთ უცხოურ მას მედია საშუალებას ინტერვიუსა და თქვი, აი კონფლიქტებზე შემეკითხებ. რუსეთმა იცის რა უნდა? ჩვენ არ ვიცით რა გვინდა. ხო, და აგაშენებს ზვერთი რა. ჩვენ არ ვიცით. ამ ხელისუფლებამაც იცის რუსეთს რა უნდა. მე რა პოვნა? ჩვენ არ ვიცით რა გვინდა. და ბატონო მახაც ხელისუფლებამ კი არა. რუსეთს კიდე ძალიან ბევრი გავლენის აგენტი ყავს ამ ქვეყანაში, თანისენი, რომლებიც აი როგორ პროპაგანდასაც აი ძალიან მარტივი ცი, აი ვითომ ანტირუსულ პროპაგანდას როა წარმოებენ, შეიძლება ზუსტად ისენი აღმოჩნდნენ რუსეთის გავლენის აგენტები და შეიძლება ისეთი რაღაცა კომბინაციაში და ისეთ რაღაცას ჩაგვახვიო ჩვენ, რომ ვერ გამოვიდეთ იქით. მე მარტივად გეტყვით ფორმულას გამოსასვლელ ამ მდგომარეობიდან. ძალიან მარტივად. ნუ ბატონო შეიძლება უტრირებ, მაგრამ სამწუხაროდ თარდება და იმიტომ ერთ წუთში ჩავეტებ რა, მარტივად რა. ჩვენ ხო ვიცით რა უნდა რუსებს, ხო ვიცით? კი, ვიცით რა. ჩვენ ხო არ ვიცით ჩვენ რა გვინდა. თქვენი პაკეტი, რაც თქვენ თქვით, სად არის წითელი ხაზი? გავავლოთ ეს წითელი ხაზი. ყველამ ერთმანეთში აქ იძახე, ჩამოვართვათ ხელი, რომ ეს წითელი ხაზი არის. მაგალითად, არის ბატონი მალხაზგულაშვილი, შეუძლია პირობითად ლაპარაკი მედვედევთან, პუტინთან, რა ვიცი, ვინც არის იქ და სიტყვაზე, ხო? არის ვიღაც ქალბატონი ნობურჯანაძე, არის კიდევ ვიღაც, პირობითად ვიძახი, ხო? სახელა და იტომ კი არა, ხასადები არის პატა დავითაია პირობითად, ხო? ჩამოყალიბდა ჯგუფი, წავიდეს ელაპარაკოს, მოვიდეს აი მაგიდაზე, სადაც წითელი ხაზი გავავლე და მოყვეს რა ხდება და რა ვაკეთებ. არის მეორე ჯგუფი, ელაპარაკება ვაშინგტონს, ელაპარაკება ბრიუსელს, წავიდეს ამ საკითხთან დაკავშირებით, მოვიდეს ამ წითელ ხაზთან, გაიაროს ეს საკითხები და ორივემ თქვას. როცა წავა და მოვა ორივე მხარეს, რომ ჩვენ ამას ჩვენს მაგიდაზე გავდივართ, იმიტომ რომ ჩვენ დიდი ოკუპაციის ხვეყლია და შეიძლება მთლიანად ანექსიის ხვეყლიც გახდეს. აი ეს სანამ კულტურა არ ჩამოყალიბდება და არ იქნება იარლიკების გადაგდება, შენ ამერიკის აგენტი ხარ თუ შენ მოსკოვის აგენტი ხარ, მაგამდე არაფერი არ გეშველება. ფაქტიურად ჩვენ უნდა როგორღაც მოახერხოთ და სომხება როგორც მოახერხეს საგარეო პოლიტიკის კოორდინირება, რომ ირანთან, ამერიკასთან, აზერბაიჯანმა თანაბრად მუშაობენ. აზერბაიჯანმა აჯობა ეხლა ფაქტიურად. კოორდინირების შემდეგ მოქმედება გავიდა. მოქმედებაზე გადავა. კი ბატონო. ძალიან სერიოზულად.
Сабцухарот, რა ვიცი, საქართველოს ძალიან ბევრი პრობლემები აქვს, ძურფასწელა მაყურებლებო და იმედია შეიკრიბება ეს ხალხი, ვინც ამას გადაწყვეტავს. მადლობა. მადლობა თქვენ. ეხლა დაგიბრუნდებით სანდრო ბრეგვაძესთან ერთად ქართული მარშა. კავკასიის ავტომობილი 2020 წელს კავკასიის ავტოიმპორტის მიერ შეიქმნა. ეს არის სივრცე, სადაც 5 ჰექტარზე 2500-მდე ავტომობილია განთავსებული. კავკასიის ავტომარკეტი მომხმარებლებსა და დილერებს ავტომობილების შეძენისა და რეალიზაციისთვის თავაზობს საუკეთესო გამოცდილებას, რაც აერთიანებს კომფორტულ გარემოსა და ინოვაციურ მომსახურებას. მომხმარებლის მაქსიმალური კომფორტისთვის ავტომობილები განლაგებულია ბრენდებისა და მოდელების მიხედვით. მათ ემსახურება პროფესიონალი გაყიდვების მენეჯერი, სასურველი ავტომობილის შერჩევა, დიაგნოსტიკა, შეძენა, გაფორმება და ტრანსპორტირება შესაძლებელია როგორც ადგილზე სტუმრობით, ისე დისტანციურად. კომპანია ავტოდილერებს თავაზობს უფასო პარკინგს, ავტომობილის სწრაფ რეალიზაციას როგორც ადგილობრივ, ასევე საერთაშორისო ბაზარზე. ავტომობილის გადაფორმებისა და ყველა სხვა პროცედურისთვის ერთი ფანჯრის პრინციპის სერვის. ქალაქებიდან და რეგიონებიდან ავტომარკეტამდე კომპანიის ავტომზიდის მომსახურებას, რომელიც დაზღვეულია. კავკასიის ავტომარკეტი, ინოვაცია ქართულ ავტოსამყაროში. კავკასიის ავტომარკეტის მისამართია: თბილისი, წითელი ხიდი, 21 კილომეტრი. ტელეფონის ნომერი: 032-205-55. არ გამოგჩეს განსაკუთრებული დღეები გალფში. ორშაბათს გალფის ყავა ნახევარფასა. სამშაბათს განახევრებული ფასი გალფის უგემრიელეს ჰოთდოგზე. ოთხშაბათს და კვირას 15 თეთრი ფასდაკლება საწვავზე. გახდი გალფკლუბის წევრი და ისარგებლე ფასდაკლებებით. ინვენტორი ექსკლუზიურად წარმოგიდგენთ ბრენდ პროდუქციას თქვენი ბინებისთვის და ოფისებისთვის. საყოფაცხოვრებო და საწარმოო კონდიციონერები, პორტატული კონდიციონერები, ნესტის შემწოვი და ტენიანობის დამწევი აპარატები, ღვინის მაცივრები, ჰაერის გამწმენდი იონიზატორები, ტვერსასრუტები. ინვენტორი შენთვის შექმნილი ტექნოლოგია. შეძინეთ პროდუქცია ონლაინ მაღაზიაში inventor.gr ან დაგვიკავშირდით ნომერზე 599 307 217. დაგებრუნდით ძვირფასო ტელემაყურებლებო და რადიომსმენელებო, ეთერშია ტელერადიო კომპანია Georgian Times, ეს რეალური პოლიტიკა, მე ხალხს გულაშვილი ვარ და ამჟამად სტუმრად ყავს სანდრო ბრეგვაძე, ქართული მარშის ლიდერი, თავმჯდომარე და ცოტა ხნის წინ ქართული მარში შეუერთა ეროვნულ ფრონტს, ხო ესე და არა? რას ისახავს ეროვნული ფრონტი მიზნად? მით უმეტეს თუ გავითვალისწინებთ, რომ NDI-ის კვლევით რომ დაიწყოთ, გამოქვეყნდა, რომ მოსახლეობის უმეტესობა კვლავ საქართველოს ევროატლანტიკურ ინტეგრაციას უჭერს მხარს. მისაღებია თუ არა საქართველო გახდეს ევროკავშირის წევრი, მოსახლეობის 83% პასუხობს, რომ მისაღებია, 8 მიუღებელია, 8 მარიცის. კითხვაზე, მისაღებია თუ არა საქართველოს მთავრობის გამოცხადებული მიზანი, რომ საქართველო გახდეს ნატოს წევრი, მოსახლეობის 77% უპასუხებს, რომ მისაღებია, 11 მიუღებელი და არიცის 12. ქართული ხალხის ნების მიუხედავად რამდენად რეალურია ჩვენი ქვეყნის ნატოში გაწევრიანება? მე ვიცი რომ თქვენ ნეიტრალიტეტის მომხრე ხართ. მე თუ ეს როდიდან გამოქვეყნდა შედეგები? დღეს გამოქვეყნდა. დღეს გამოქვეყნდა, ხო? და მანამდე იყო კარნეგის გამოკვლევა იყო, სადაც პირიქით იყო რომ თუ საქართველოს მოსახლეობის წინაშე დადგებოდა არჩევანი აფხაზეთის და ცხინვალის შემოერთება საქართველოსთვის თუ ნატოში ინტეგრაცია, საქართველოს მოსახლეობა 78% არჩია რომ ტერიტორიუმ თლიანობა დაბრუნებოდა. ეხლა ეს ორი კვლევა როგორც ადამიანს ესე განსხვავდება? ან ერთი იტყვება, ან მეორე, ან ორივე. რას ფიქრობ? პირველში აი თქვენს მიერ წარმოდგენილი ამ მეტად საინტერესო ორი კვლევის შედეგებიდან გამომდინარე, შეიძლება დავასკვნოთ ერთი რამ, რომ ჩვენ სწორ გზაზე ვდგავართ და დიდი მადლობა თქვენ ამ კვლევის
შედეგების წარმოდგენისთვის, რადგანაც როდესაც საზოგადოებას პირველ რიგში გააჩნია საკმაოდ სერიოზული სკეპტიკური დამოკიდებულება აი ამ სოციოლოგიური კვლევებისადმი. როდესაც საზოგადოებას გააჩნია აბსოლუტური უნდობლობა ცენტრალური საარჩევნო კომისიისადმი და საარჩევნო პროცესისადმი. ამ დროს, რა თქმა უნდა, ერთადერთი გამოსავალი არის თავად მოსახლეობას უკვე რეალურ გარემოში ვკითხოთ თუ რომელი გზით სურს მას სიარული და აქედან გამოსავალი არის რეფერენდუმი. რეფერენდუმი როგორც დემოკრატიის უმაღლესი წვერვალი, რადგანაც რეფერენდუმზე დემოკრატიული სისტემა არ არსებობს, გადაწყვეტილების მიღების სისტემა და ჩვენ საქართველოს მოსახლეობას რეფერენდუმის გზით აუცილებლად უნდა შევეკითხოთ და უნდა დაუსვათ შემდეგი ტიპის კითხვა: სურს თუ არა საქართველოს მოსახლეობას, რომ მისი ქვეყნის ტერიტორიაზე იდგეს უცხო ქვეყნის ჯარი და უცხო ქვეყნის საჯარისო ნაწილები. ამის შემდგომ თავად საქართველოს მოსახლეობამ, ქართველებმაც და არაქართველებმაც, ჩვენმა მოქალაქეებმა თავად გადაწყვიტონ ნორმალური რეფერენდუმის პირობებში თუ რომელი გზით აპირებს საქართველო უახლოესი 50 და 100 წლის განმავლობაში სიარულს და ნებისმიერი ჩვენთაგანი მიუხედავად იმისა თუ რა პოზიცია გაგვაჩნია ჩვენ ამ საკითხთან დაკავშირებით, ვარდებულები ვიქნებით რომ დავემორჩილოთ ამ რეფერენდუმის შედეგებს. აპირებთ რომ რეფერენდუმს გაუწიოთ ორგანიზება? დიახ, აი ეროვნული ფრონტის, აი ამ ფართო ეროვნული დიდი კოალიციის შექმნის ერთ-ერთი, არა ერთადერთი, მაგრამ ერთ-ერთი თემა სწორედ არის ის რომ ჩვენ ვამზადებთ სარეფერენდუმო კითხვას, რომელსაც უახლოეს დღეებში ჩვენ შევიტანთ ცენტრალურ საარჩევნო კომისიაში, აი ამ კუთხით, რომ სურს თუ არა საქართველოს მოსახლეობას, რომ უცხო ქვეყნის ჯარები იდგეს საქართველოს ტერიტორიაზე და შესაბამის პროცედურების გავლის შემდგომ ჩვენ უკვე დავიწყებთ იმ 200,000 ხელმოწერის შეგროვებას, რომელიც არის აუცილებელი სარეფერენდუმო კითხვის დასასმენად. ჩვენი პროგნოზით ალბათ 2-3 თვე დაგვჭირდება ამ ხელმოწერების შესაგროვებლად და ალბათ მომავალ წლის შემოდგომაზე ჩვენ უკვე გვექნება, ამ წლის შემოდგომაზე, ბოდიში 2022 წლის შემოდგომაზე ჩვენ უკვე გვექნება იმის საშუალება, რომ საქართველოში ჩატარდეს რეფერენდუმი, რომელ რეფერენდუმზეც კითხვა გაეცემა ყველაზე მნიშვნელოვან საკითხს და დამერწმუნებით, რომ ყველაზე მნიშვნელოვანი საკითხი არის, ერთ-ერთი მნიშვნელოვანი საკითხი ეს, თუ რა გზით უნდა იაროს საქართველოს მოსახლეობამ, თუ რა გზით უნდა იაროს სახელმწიფომ, რომელსაც საქართველო ეწოდება. ორი პოლუსია, ნაციონალური მოძრაობა და მის გარშემო მოძრავი, ასე ვთქვათ, სატელიტური პარტიები, რომს თვითონ არ უნდოდეთ რომ იყვნენ, მაინც მის ორბიტაზე ტრიალებენ, ეხლა შეიძლება ემიჯნებიან, მაგრამ ერთი ნარატივით მოქმედებენ. და ქართული ოცნება, რომელიც როგორც ექსპერტები ამბობენ, 3-4 მიმართულებად შეიძლება მომავალში დაიღოს, თუ რა თქმა უნდა ნაციონალური მოძრაობა გაქრება. თქვენ რა ადგილის დაკავება გინდათ და რამდენად შეგიძლიათ რომ ნაციონალურ მოძრაობას წაართვათ მეორე ადგილი თუნდაც? ბიძინა ივანიშვილის, რომელიც საკმაოდ ნიჭიერი და ჭკვიანი ადამიანი არის და მე ამის გამო მისადმი საკმაოდ ისეთ პატივისცემა გამაჩნია, ბიძინა ივანიშვილმა შეიმუშავა აბსოლუტურად სწორი ფორმულა საკუთარი ხელისუფლებისთვის და საკუთარი პოლიტიკური ძალისთვის, როდესაც მან ფაქტობრივად შუა გაკრიფა, ჩვენ გვახსოვს მისი წერილი, როდესაც მან ეს სიტყვა ახსენა, შუა გაკრიფა, პოლიტიკურ ვერს მოაცილა ბევრი წვრილი თუ მსხვილი პოლიტიკური პარტია, გაერთიანება, კოალიცია და თავის ერთადერთ მოწინააღმდეგედ დაიტოვა ნაციონალური მოძრაობა. ეს იყო, რა თქმა უნდა, ივანიშვილის მხრიდან საკუთარი პოლიტიკური ძალის და საკუთარი ხელისუფლებისთვის გადადგმული საკმაოდ ჭკვიანური ნაბიჯი, მაგრამ არ იყო ჭკვიანური და სარგებლის მომტანი საქართველოსთვის, ქართული სახელმწიფოებრიობისთვის და ქართული დემოკრატიისთვის. კი, ბატონო, ცხადზე ცხადი არის, რომ ივანიშვილი და ქართული ოცნება 1000-ჯერ რომ გაიყვანო საარჩევნო კამპანიაში ნაციონალურ მოძრაობასთან, 1000-ჯერვე დაამარცხებს მას არჩევნების შედეგებით, რადგანაც ნაციონალურ მოძრაობა გახლავთ იმდენად მარგინალიზებული, იმდენად დისკრედიტირებული ძალა, რომ მას რა თქმა უნდა აქვს თავის სექტანტების მსგავსი მომხრეების მხარდაჭერა, რომელიც არც ისე მცირე არის, მაგრამ ეს მხარდაჭერა რა თქმა უნდა არასოდეს არ იქნება საკმარისი იმისთვის, რომ ბიძინა ივანიშვილი ან ქართული ოცნება მას დაამარცხონ. როდესაც ჩვენ ამას 1 წელი, 2 წელი, 7 წელი და უკვე 10 წელი ვუყურებთ, რა თქმა უნდა ვხედავთ, რომ ქართული ოცნება აძლიერებს თავის ხელისუფლებას,
მაგრამ ამავე დროს ხედავთ რომ ქართული სახელმწიფოებრიობა და საერთოდ ქართული პოლიტიკური სპექტრი უკვე დასუსტდა. დღეს ქართულ რეალობაში ჩვენ და სამწუხაროდ ქართული ოცნების ხელისუფლების მართულების პირობებში დასუსტდა და დისკრედიტირებული გახდა ყველა ინსტიტუცია, რომელიც ქვეყანაში არსებობდა. დაწყებული პრეზიდენტის ინსტიტუტიდან, დამთავრებული პარლამენტარის ინსტიტუტამდე. დღეს ჩვენ თუ შევხედავთ, მე პარლამენტარიულ ყოფილი და თქვენს გახსოვთ, წინა პარლამენტის პარლამენტარი და დღევანდელი პარლამენტარი ცადა დედამიწა ისე განსხვავდებიან ერთმანეთისაგან. წინა პრეზიდენტები და ქართული ოცნების მიერ დაყენებული ორი პრეზიდენტი, ბატონი მარგველაშვილი, რომელიც კომენტირებასაც აღარ არსაჭიროებს და ქალბატონი ზურაბიშვილი, რა თქმა უნდა დისკრედიტაცია არის პრეზიდენტის ინსტიტუტის. ჩვენ მოგწონდა თუ არ მოგწონდა წინა პრეზიდენტები, ისინი ფიგურები იყვნენ და რაღაცას წარმოადგენდნენ. მაგალითად, მე საშინად არ მიყვარს და შეიძლება ითქვას ბიოლოგიური ზიზღი მაქვს შევარნაძესადმი, მაგრამ იმის უარყოფა, რომ შევარნაძე იყო პოლიტიკური ფიგურა, ელემენტალურად სოლიდური პოლიტიკური ფიგურა, რა თქმა უნდა, უაზრობა იქნება და მისი გატოლება მაგალითად მარგველაშვილიდან საერთოდ სასაცილო იქნება, ხომ? და ამაში ზუიად გამსახურდა საერთოდ ამ ლაპარაკობით. ლეგენდა იყო, მოვლენა იყო საქართველოს დამოუკიდებლობის მომტანი და თავდადებული და შეწირული ადამიანი, გმირი, ეროვნული გმირი. თავისთავად სააკაშვილის ფიგურა იყო სადისტი, მანიაკი, დიქტატორი, ქვეყნის ამომგდები, დამღუპელი, ტერიტორიების დამკარგავი, მაგრამ ფიგურა იყო პოლიტიკურ ასპარეზზე, უარყოფითი ფიგურა, რა თქმა უნდა, ისევე როგორც შევარნაძე. მაგრამ ფიგურა იყო და ეს რა თქმა უნდა მარგველაშვილი უკვე ცარიელი ადგილი, სრული დისკრედიტაცია პრეზიდენტის ინსტიტუტის და ნუ ქალბატონი სალომე ელემენტალურად უკვე სასაცილო ფიგურა არის, პენსიაში გასული დიპლომატი ქალბატონი, რომელიც უზრუნველი სიბირის მოწყობას აპირებს. ანუ ქართულმა ოცნებამ ყველა ინსტიტუცია და ყველაზე ცუდი რამ რაც მოხდა ეკლესიის წინააღმდეგ შეტევა, რაც სააკაშვილის ხელისუფლების დროს დაიწყო და განსაკუთრებით და შემდგომში უკვე ქართული ოცნების ხელისუფლების პირობებში გაგზელდა სამწუხაროდ. ასეთი ეს ეკლესიის წინამდე მიმართული შეტევა და დისკრედიტაცია. რა ძალები არასოდეს არ ყოფილა. სანდრო, აი ამაზე მინდა რომ უფრო დავაკონკრეტოთ. შენი აზრით, რა ძალა ის ძალა, რომელიც ეკლესიას უტევს და იმ ხელისუფლებაშიც იყო და ამ ხელისუფლებაშიც არის. რა ხდება? ეს არის სისტემური შეტევაა. რაღაცა სიღრმისეული სახელმწიფო უტევს, არსებობს ჩვენთან სიღრმისეული სახელმწიფო, როგორც განმარტებაც სოფლიო პოლიტოლოგიაში არის, რომ არის რაღაცა დაჯგუფება ძალოვან სტრუქტურებში მოკალათებული, რომელიც ასრულებს უცხო ქვეყნის ერთგვარ რაღაც მითითებებს, დავალებებს, რომ აი ეს ინსტიტუტები დაანგრიოს, რასაც სააკაშვილი ღიად აკეთებდა. ეხლა ფარულად ხდება ეს ყველაფერი. რასთან აგვაქვს საქმე? სამწუხაროდ, რა თქმა უნდა, ეხლა ჩვენ არ მინდა რომ მაყურებელმა რაღაც შეთქმულების თეორიებზე მიგვითითოს, მაგრამ არსებობს ეს შეთქმულება და ჩვენ ვერ დავმალავთ ამ შეთქმულებას. რა თქმა უნდა, ეს ზალა არსებობს და ეს ზალა იყო სააკაშვილის დროსაც ხელისუფლებაში და ჩვენ და სამწუხაროდ დღესაც საკმაოდ დიდი გავლენები აქვს. რა თქმა უნდა, და აქ ინტერესთა თანხვედრაც მოხდა. სააკაშვილის ხელისუფლებას, ანუ ნაციონალური მოძრაობის ხელისუფლება, ეს იყო ბუნებით ათეისტი ადამიანები, რომლებსაც ღმერთის არ წამდათ და არათუ არ წამდათ ღმერთის, მათთვის ქრისტიანობა ეს იყო, ეს არის მტერი და განსაკუთრებით მართლმადიდებლობა. ამიტომაც იყო რომ ისინი ღიადებდნენ საკუთარ თავზე გამოცადეს. ღიად თქვენ საკუთარ თავზე გამოცადეს, ამის გამო დევნილი იყავით და შემდგომში ციხეშიც იყავით როგორც პოლიტპატიმარი, ხო? და ჩვენ კარგად გვახსოვს ეს პერიოდი და თქვენმა თანამებრძოლებმა, სხვათა შორის, რომლებიც თქვენთან ერთად საკმაოდ კარგ საქმეს აკეთებდით მაშინ, უბრალოდ არ დაგაცადეს რომ გაგეკეთებინათ. ამიტომ მათ ეზიზღებოდათ ეს და რა თქმა უნდა, მათი გააფრთხილებული ბრძოლა ბუნებრივი არის. ეხლა ამ ხელისუფლებას მე ვერ ვიტყვი რომ ეზიზღება ეკლესია ისე როგორც სააკაშვილის ხელისუფლებას ეზიზღებოდა. თარწმუნებულა პიჯვარსაც იწერენ ისინი და ეკლესიაში დადიან და თავს მართლმადიდებლობას თვლიან, მაგრამ მათ არ აწყობ ძლიერი ინსტიტუციები ქვეყანაში და ეკლესია გახლდათ ყველაზე ძლიერი ინსტიტუტი ქვეყანაში, ხო? წლების განმავლობაში საბედნიეროდ და რა თქმა უნდა ჩვენი უწმინდესი და უნეტარესი საქართველოს კათოლიკოს პატრიარქი ილია მეორე გახლდათ ერთ-ერთი ყველაზე თვალსაჩინო და გავლენიანი საზოგადო მოღვაწე ქართულ პოლიტიკურ თუ საზოგადოებრივ რეალობაში. რა თქმა უნდა, მათ არ აწყობთ რომ ასეთი ინსტიტუცია არსებობდეს ქვეყანაში, რომელსაც ექნება საკმაოდ დიდი ნდობა. იქნება ამ ხელისუფლებას კი არა, იმ ძალებს არ აწყობს, ვინც
თუნდაც კოჰაბიტაცია დაგვიმტკიცა, ვინც ახლა შერიგებაზე გველაპარაკებოდა ჯალათებთან, ვინც გვეუბნება, რომ ნატოს კარები ღია, მაგრამ თქვენ ვერ შეხვალთ და შევარნაძეს ნათქვამი თქვიც ახლა სკვარს გავჩვიდეთ, ხას არ ვიდგეთ, წელკავსავი კიდებთო. იქნება ამ ძალების ბრალია და ამ ძალების გავლენის აგენტები არიან ძალოვან სტრუქტურებში. ანუ რაღაცა ძალა იქნება მოქმედებს ამ ყველაფრის წინააღმდეგ. სიღრმისეულად რომ ვიფიქროთ, მე არ მინდა ზედაპირულად ვიფიქროთ. სიღრმისეულად რა თქმა უნდა ამ ძალებს სააკაშვილის ხელისუფლებასთან და დღეს უკვე ნაციონალურ მოძრაობასთან, რომელ ძალებზე თქვენ ბრძანებთ, აქვთ რა თქმა უნდა ინტენსიური კავშირი, არამარტო კავშირი. სააკაშვილის პარტია, ნაციონალური მოძრაობა და მაშინ უფრო ადრე სააკაშვილის ხელისუფლება რა თქმა უნდა დამოკიდებული იყო იმ ძალებზე, რომლებზეც თქვენ ბრძანებთ. რომელთა მიზანით სწორედ ის გახლავთ, რომ არიარსებოს აი ამან, რაც ჩვენთვის რა თქმა უნდა არის ყველაზე ღირებული შეიძლება ითქვას ჩვენი სახელმწიფოებრიობისათვის. მაგრამ ქართულ ოცნებასთან მათ არა აქვთ, შეიძლება არსებობს ქართულ ოცნებაში რაღაც გარკვეული და ამაზე მე თქვენ გესაუბრებთ, ქართულ ოცნებაში რამდენი განშტოება არსებობს. არსებობს 5 წუთი დახრჩა. არსებობს რაღაც განშტოებები, მაგრამ ქართული ოცნების მიზანი უფრო მერკანტელური არის, რომ ინსტიტუცია არ არსებობდეს, მე ქართულ ოცნებას შეთქმულებას ეკლესიის წინააღმდეგ ვერ დავაბრალებ. სააკაშვილის ხელისუფლებას დავაბრალებ. ქართულ ოცნებას უფრო მეტად სურს, რომ ეკლესია დამორჩილებული ხავდეს. დამორჩილებული ხავდეს და მისი კონტროლის ქვეშ იყოს საბედნიეროდ. ჩვენ და საბედნიეროდ ჩვენი პატრიარქი ცოცხალი არის და მიუხედავად იმისა, რომ ის საკმაოდ ჭარმაგი მოხუცი არის, ის მაინც რაღაც სიტუაციებში საკმაოდ სერიოზულ ნაბიჯებს ყოველშემთხვევაში ცდილობს რომ გადადგას და მე დარწმუნებული ვარ, რომ თქვა ის ჩანაფიქრი არ გამოვათორო. ქართული ოცნება რა თქმა უნდა როგორც ერთიანი ორგანიზმი დღეს ან ხვალ რომ აღარ იარსებებს, რატომ ეს აი პიროვნულად აი მე არ მჯერავს, რომ ეხლა კობახიძე და ღარიბაშვილი და კალაძე ერთმანეს დაუპირისპირდებიან. როცა ამას ლაპარაკობენ, მე ყოველთვის მიკვირს ხოლმე და არგუმენტს ვითხოვ და იქნება თქვენ თქვათ რამე არგუმენტი. მოდით ასე ვთქვათ, რა თქმა უნდა გამოკვეთილი ფიგურა არის ღარიბაშვილი ქართულ ოცნებაში, ლიდერი, რა თქმა უნდა გამოკვეთილი ლიდერი არის ბატონი კახაკალაძე. მე გამოკვეთილ ლიდერს კობახიძეს ვერ უწოდებდი. Ну, როგორც პარტიის თავმჯდომარე, საორგანიზაციო სტატუსი აქვს მას. აწარმოებს ისეც, რომელსაც ვერცღარიბაშვილი და ვერცკალაძე ვერ შეძლებს. ყოველდღიური საქმიანობას რას ის აწარმოებს? ბიზინა ივანიშვილისგან მას შეიძლება გარკვეული სიგელი მიცემული აქვს მოქმედებისთვის. ამ შემთხვევაში მე ვამბობ ხალხის სიყვარულის ხრი, მაგალითად მე ვიცი საკმაოდ ბევრი ადამიანი, რომელსაც უყვარს და სიმპათიით უყურებს ირაკლი ღარიბაშვილს. საკმაოდ ბევრი ადამიანი ვიცი, რომელსაც უყვარს და სიმპათიით უყურებს კახაკალაძეს. ისე რომ ვიცი ადამიანები, რომელსაც არ უყვართ ისინი, მაგრამ არიან მათი მომხრეები. მაგრამ არ არსებობს ქართულ რეალობაში კობახიძის მოყვარული და მომხრე ადამიანი მისი ოჯახის წევრების გარდა. ამაში დარწმუნებით შემიძლია ფუნქციას ასრულებს. აი მე არ ვიცი, დამოუკიდებელი ლიდერი ვერ გახდება, მაგრამ ყობახიძე ასრულებს ფაქტიურად ყველაფერს პოლიტიკურ პარტიაში წვეთს ეს ადამიანი პერპირონულად და ათანხმებს რა თქმა უნდა ღარიბაშვილთანაც და კალაძესთანაც და მე ვერ წარმოვიდგენია ხოლმე ყობახიძე ცალკე გავიდეს და ცალკე პოლიტიკური პარტია შექმნას ან ღარიბაშვილი გავიდეს და შექმნას ან კალაძე გავიდეს და შექმნას ცოტა ჩემთვის წარმოუდგენელი ანუ ლოგიკაში არ ჯდება ეს შეიძლება ლოგიკაში არ ჯდებოდეს მაგრამ ეს არის გარდაუვალი აუცილებლობა. პიროვნულად თავისი იდეოლოგიით, იდეებით, მაგალითად ბატონი ღარიბაშვილი და ბატონი კობახიძე იმდენად განსხვავდება ერთმანეთისგან და იმდენად რადიკალურად, აბსოლუტურად სხვადასხვა მსოფლმხედველობა გააჩნიათ, როგორც თქვა შეიძლება გააჩნდეს უკიდურეს ულტრა მემარჯვენეს და მსოფლმხედველობა გასაგებია. სანდრო, მე მინდა რომ მოვა. ეს მსოფლმხედველობა რა თქმა უნდა დღეს კომპენსირდება ბიძინა ივანიშვილის ფაქტორით. თქვენ გამოგაცხადეს რუსულ პრორუსულ ძალად და ამას რას უპასუხებ? როგორ იქნება თქვენი საგარეო ორიენტირები, იმიტომ რომ ძალიან მნიშვნელოვანია ეს ფაქტორი, იცით რომ მოიხსენებათ როგორც კი ვინმე გამოჩდება, იმ წუთშივე პრორუსული არის არის ეს. სოციალური სასაცილო არის. თუმცა ბევრი ძალა გამოჩდა უკვე, რომელიც იძახის რომ ჩვენ რუსებთან ღიად თანამშრომლობთ, რა ვიცი. ანეკდოტური სიტუაცია. ყველა პოლიტიკურ პარტიას და ყველა ადამიანს აქვს თავისუფალი აზრის გამოთქმის უფლება. ჩვენ არავის არ უნდა აუგზალოთ, ვისაც ზოგს გვდელი მოსწონს და ზოგს ძულის ცოლი. ხო ესეა. ანეკდოტური სიტუაცია არის. ვადევნებ თვალს, ეს ლიბერალური და ლიბერასტული მედია ეს ბოკერიას მეუღლის თამადობით პლორუსებად გულან გნათლას, ხოლო
არსებობს ასევე მეორე რადიკალური ჯგუფი, ახალგაზრდა ბიჭები არიან შეკრებილები Altinfo, ისინი პრო დასავლელებად რადგანაც ჩვენ არ ანუ ამაცურთ ამერიკული ჯარები, ამაცურთ რუსული ჯარები და როდესაც ჩვენ საუბრობთ ნეიტრალიტეტზე და საქართველოს დამოუკიდებელი განვითარების გზაზე, როდესაც ჩვენ არ ვიქნებით სუპერსახელმწიფოების სამხედრო ავანტურაში ჩაბმული მეორე სახელმწიფოს მიმართ, აი ეს მათთვის მიუღებელია და ბუნებრივიც არის, იცით? იმიტომ რომ ჩვენ ვართ მართლა ეროვნულები, ჩვენ ვართ მართლა ზვიადის და მერაბის გზის განგრძელებლები. ჩვენ ვართ იგივე ილიას იმ დიდი სიტყვების, ჩვენი თავი ჩვენად გვეყუდნე, აი ამ გზის განგრძელებლები, აი ეროვნული მოძრაობის წიაღიდან მოვიდა, სადაც თქვენ, მე, ჩვენი მეგობრები ერთად მოვდიოდი და ძალიან კარგად გვახსოვს და როდესაც საუბრობენ პრორუსულობაზე, როდესაც ნეიტრალიტეტს ახსენებ, 1921 წლის კონსტიტუციაში პირდაპირ შავით თეთრზე წერია საქართველოს საგარეო პოლიტიკურ კურსში წერია ნეიტრალიტეტი წერია. ზვიად გამსახურდიას არასოდეს არ უხსენებია რომ საქართველო უნდა შევიდეს ნატოში ან თუნდაც ვარშავის ხელშეკრულებაში. ზვიად გამსახურდიას პირადად ჩემთან პირად საუბრებში და საკმაოდ ჯერადებია თქვენთანაც უსაუბრია ნეიტრალიტეტის შესახებ. ეხლა თუ ზვიად გამსახურდია რუსეთის კაცი იყო, საქართველოს დემოკრატიული მთავრობა პირველი, რუსეთის ხალხი იყო, ყველანი რუსეთის აგენტები ვართ და გიგა ბოკერია, თამარ ჩერგოლეიშვილი და ეს სიმახინჯე არის მარტო პროდასავლური და რაღაც ცივილიზებული ძალა, მაშინ ან ცივილიზებული ძალა არ ვიცით რა არის, ან ჩვენ დავრმავდით და დავყრდით. რა თქმა უნდა ეს არის ასაცილო. რა თქმა უნდა ქვეყანაში არსებობენ მარგინალური ძალები, რომლებიც გამოხატავენ აქტიურად პროსოროსულ რაღაც და ამას თან ურთავენ პრონატოურ პოზიციას და არიან მეორე მარგინალური ძალები, რომლებიც აქტიურად პრორუსულ პოზიციას გამოხატავენ და ამბობენ რომ თქვათ იქ უნდა იდგეს რუსული ჯარი, ჩვენ უნდა საბჭოთა კავშირის ჩემპიონატში ვითამაშოთ ფეხბურთი და ასე შემდეგ. რა თქმა უნდა ამათაც აქვთ არსებობის უფლება, მაგრამ ჩვენ ვამბობთ რომ პროების პროს დრო დამთავრდა. პროქართულიც არ არსებობს, ჩვენ ის არსებობს ხოლმე და ხოლმე ქართული. ქართული ეროვნული პოლიტიკა, რომელიც დამყარებული იქნება იმ პრინციპებზე, რომელიც გვაქვს. თქვენს გარშემო მოახდინოთ ხალხის კონსოლიდაცია. ეხა თუ რუსეთმა უკრაინაში მოახდინა ბლიცკრიგი, გაძლიერდებიან უეჭველად პრორუსული ძალები საქართველოშიც და ყველგანაც. ეჭვგებარებათ ვაგაში. ესეთ რაში არის საქმე, გაძლიერდნენ. ჩემთვის პრობლემა არ არის. ყველანაირი, მიუხედავად იმისა, რომ მე შეიძლება მათ იდეოლოგიას არ ვეთანხმებოდე, მე შეიძლება არ ვიყო მათი იდეოლოგიის მიმდევარი და პირიქით, შეიძლება მოწინააღმდეგე ვიყო ბევრ საკითხში. იარსებონ ამ ძალებმა, ეხა თუ არსებობს აქ პროირანული ორგანიზაციები, ეხა რომ იარსებოს ეხა პრორუსულმა, რომელიც რაღაცას ლაპარაკობს, პრობლემა არ არის. ჩვენთვის თავარია რომ იმ გზით არ ვიაროთ, რომელიც ჩვენთვის მიუღებელი არის, თორემ ჩვენთვის აბსოლუტურად ეხა მე კომპლიმენტის სახით არ მინდა გითხრათ. აი მოდი პირდაპირ გეტყვით. ეხა უყურებდი მთელ ამ პოლიტიკურ სივრცეში ტელევიზიებს. Ну, ასე თუ ისე, წონა ტელევიზიებს, ხა მე არა მაქვს საუბარი ეს ტელევიზორ, რომელსაც ორი კაცი უყურებს. ერთადერთი თქვენი ტელევიზია არის, რომელიც თავისუფალი არის პარტიული დატვირთვისგან. სამწუხაროდ. მადლობა რომ ამას ხედავთ. ეს არის ჩვენი ტრაგედია არის ეს. ეხ თქვენ ეს კარგია რა თქმა უნდა რომ არსებობს, მაგრამ ერთი ტელევიზია რომ არსებობს მარტო ასეთი აი ამდენ ტელევიზიაში ეს არის ჩვენი ტრაგედია. ეს უკვე რისი მანიშნებელია რომ ქართული პოლიტიკური სპექტრი იმდენად არის პოლარიზებული და ბოლომდე პოლიტიზირებული იყოს მედია, რომ მედიას ფაქტორად ორ ნაწილად არის გაყოფილი და ჩვენ ძალიან კარგად ვიცით თუ რომელი ტელევიზიები ემსახურებიან ნაციონალურ მოძრაობას, ლელოს და აი ამ კოალიციას თუ რაც აქვს და რომელი ემსახურებიან ქართულ ოცნებას და ხელისუფლებას. და სხვათა შორის აი ეს ვითომდათ ჟურნალისტები, რომლებიც ამ ტელევიზიაში არიან, რომლებიც რეალურად შეიძლება გებერსის და ეჟოვის პროპაგანდისტებს შევადაროთ და არა თავისუფალ მასმედიას, ისინი კომფორტულად გრძნობენ თავს იმ ჭაობში, რომელშიც ცხოვრობენ. თუ არა და მე დავსვამდი ერთ საკმაოდ ლოგიკურ კითხვას. თქვენს ეთერში მე ძალიან ბევრი ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენელიც მინახავს, ლიბერალური იდეოლოგიის საფუძველი წარმომადგენელიც მინახავს, ეროვნულიც მინახავს და პრორუსის და პროამერიკის და ასე შემდეგ. ერთი მითხრან, აი იმ ტელევიზიის წარმომადგენლებმა როდის ყავდათ ნაციონალური მოძრაობის მომხრე ტელევიზიის როდის ყავდათ ბოლოს ეთერში მათი პოზიციისგან განსხვავებული
ადამიანები ეთერში და ხელისუფლების ტელევიზიებმა მითხრან, როდის ყავდათ ასევე ოპოზიციურად განწყობილი ადამიანები პირდაპირ ეთერში. ეს უკვე რას ნიშნავს? ეს კარგია ჩვენთვის ძალიან. ეს თქვენი ტელევიზიისთვის არის კარგი. ჩვენი პოპულარობა მაგან განაპირობა, რომ ჩვენი ჩვენთან მოდიან მარჯვენაც, მარცხენაც, პირველიც, მეორეც, მეს ყველა მოდის. და აი ეს არის დემოკრატია. ბატონო მანდატი რამდენად მნიშვნელოვანი საქმეს აკეთებთ ამითი? შეიძლება ეს ერთი შეხედვით არ ჩანდეთ, მაგრამ აქ თქვენ ცდილობთ, რომ პარტიული დიქტატისგან გადაარჩინოთ ქართული ჟურნალისტიკა. მადლობა. რაზეც მე მინდა დიდი მადლობა გითხრათ. მე ცოტა უცნაურად ჟღერს, რომ მე გითხრათ მადლობა გირჩი რომ მოიწვიეთ ტელევიზიაში. ამისთვისაც მადლობას გიხდით, რომ თქვენ არ უკეტავთ გზას და თქვენ ემსახურებით ჭეშმარიტ ჟურნალისტიკას და აი წარმოიდგინეთ რა ცუდ მდგომარეობაში ვარ. სანდრო, რომ აი ასე მარტივად გეტყვი, ჩვენ არავინ არ გვაფინანსებს. ყველას ყავს თავის დამფინანსებელი და ჩვენ გვაფინანსებს ჩვენივე ბიზნესი და ჩვენივე სული და ჩვენი გული და ჩვენი იდეოლოგია, რასაც ქვია ეროვნული ქართული სახელმწიფოებრიობისათვის მსახურება. ამიტომ ჩვენ ყველა პარტიას ვაძლევთ საშუალებას გამოხატოს თავის თავი, იმიტომ რომ მე ვაჩინე რომ ყველა საქართველოს შვილები არიან და საქართველოს არ აქვს იმის ფუფუნება, რომ რომელიმე შვილი თუნდაც ძეშესტომილი დაკარგოს, თუ ის ძეშესტომილია და მე მგონია რომ აი ეს იქნება მომავალში ქვეყნის კონსოლიდაციის საფუძველი. აი სწორედ აი აქ არის განსხვავება, ეს არის ჟურნალისტიკა და ის არის პროპაგანდა. ის არის პარტიული პროპაგანდა. აი ძალიან ძნელი, აი მე პოლიტიკით დაკავებული ადამიანი ვარ და წარმოედგინეთ უკვე სპორტულ და გასართობ არხებს ხმარობ ძირითადად, როდესაც აი ეს ქართული არხების პროპაგანდა ირთვება საღამოს. და რატომ ვაკეთებ ამას? იმიტომ რომ ეს მე ხო ვიცი ტყუილი არის, მაგრამ ეს რა თქმა უნდა ლაფს აცხამს მთელ სახელმწიფოს და ეს ჟურნალისტები რომელიც პროპაგანდისტებად იქცენ ელემენტარულად და მიხვდნენ რომ ისინი ძალიან ცუდ საქმეში ჩადიან თავისი მომავალი თაობების წინაშე და ისინი არ უნდა გახდნენ ქართული და საერთოდ ჟურნალისტიკის მესაფლავეები. ეს თვითონ მათგანმა უნდა შეიგნოს. ეს მათი გადასაწყვეტია, მათ ყავთ დამფუძნებლები და დამფუძნებლები წვითავენ პოლიტიკას. ახლა კერძო ტელევიზიებს მე ვერ უკარ ნახებ, არც მაქვს უფლება რომ მათ უკარ ნახო. მან შეგვიძლია ურჩიოთ. მე არც ურჩევო, იმიტომ რომ რაც უფრო ესე გააგრძელებენ, ჩემი ტელევიზიის რეიტინგი წინდაწინ წავა და ისედაც წინდაწინ მიდის და მე როგორც ბიზნესმენს მაწყობს რომ მათ გააგზელონ ისე როგორც არიან, მათ შეუმცირდებათ მაყურებლები და ჩვენ გაგვესდება. და ეს მე მაწყობს, რატო უნდა უშვი? თქვენ ბატონო ჩემო, თქვენ ურჩევთ. თქვენ ამ ჩვენ წინამდე გამოდით. ჩვენ წინამდე გამოდით. თქვენ გაქვთ, რა თქმა უნდა, შესანიშნავი ток-შოუები, მაგრამ რატომ ურჩევთ? ძალიან ძნელი საყურებელია, დილას გაიღვიძებ. აცაძე ბოკერია, 11-ს ნახევარზე ჩერგოლეიშვილია, 12-ზე ვაშაძეა, პირველ საათზე ნუ უყურებ მე სამადაშვილია, 2 საათზე ეს არის და არა, ძალიან ძნელია, იცით, ეხა ერთეგიო სიმახინჯოს ყურება მთელი დღის განმავლობაში. ნუ უყურებ ამარხს, გადართეს ხო არა? აი სამადაშვილი კი არა. სინდი კროუფორდი რომ იყოს მთელი დღე იმის ყურება საშინელება. ხო და მე რა ვთავ, მაგრამ თქვენი გადაცემები არის საღამოს ძირითადად და დღეს განმავლობაში. ხო და აი ამიტომ დატვირთეთ ამიტომ. და შუადროზე ვაპირებთ კიდე ახლა ერთი პოლიტიკური ток-შოუ გაშვებას და კარგი ფილმები გვექნება, სერიალები ძალიან საინტერესო. ძალიან კარგი, ძალიან კარგი. და რა ვიცი, კიდე ბევრ საინტერესო. და ბოლოს მინდა ერთ ჩვენ გაერთიანებაზე ერთი რამ თქვა, ვიცი რომ ძალიან ცოტა დრო გვაქვს, ხო? კი, ძალიან ცოტა. ფაქტურად გადავაც. ეს გაერთიანება ეროვნული ფრონტი, სხვა შორს იგივე ქვია მარინ ლეპენის გაერთიანებაზე. ვიცი, ყველაფერი ინფორმირებული. ჩვენ ვიბძვით ავსტრიის მსგავსი ნეიტრალიტეტის ჩამოყალიბებისთვის ჩვენს ქვეყანაში. ავსტრია სწორედ ნეიტრალიტეტმა გადაარჩინა, როდესაც საბჭოთა ჯარებისგან და ავსტრიელ პოლიტიკურ ლიდერებს თითქოს ყველას კარგად ვიცნობ და ბევრჯერ ვარ შეხვედრილი და მათი განწყობა ჩვენთვის მისაღებია აბსოლუტურად, იმიტომ რომ ავსტრიასნაირი სახელმწიფო რო შევქნათ, მეტი არ გვინდა ჩვენ. რა თქმა უნდა, ამას ვერ შევქნით, სანდრო, მერწმუნე, თუ ჩვენ არ გავაკეთეთ წითელი ხაზები და ამ წითელ ხაზებს არ გაუერთიანდეთ ყველა მთელი პოლიტიკური სპექტრი. ჩვენ ერთმანეთის წრები კი არ უნდა ვიყოთ, ჩვენ ერთმანეთის მოწინააღმდეგეები კი არ უნდა ვიყოთ, ჩვენ ერთმანეთის კონკურენტები უნდა ვიყოთ. ჩვენ ეს სანამ კულტურა არ გვექნება ამ ქვეყანაში, არაფერი არ გვექნება. და საქართველოს საქმეში პარტნიორები უნდა ვიყოთ. აგაშენებს ღმერთი. სახელმწიფოებრივად უნდა ვაზროვნებდეთ და ჩვენი ქვეყნის მომავლისთვის უნდა ვიბრძოდეთ, რომ ქვეყანა წავიყვანოთ წინ
ეკონომიკური აყვავებისკენ, კეთილდღეობისკენ და უსაფრთხოებისკენ, რაც თავარია. და ჩვენ ყველა ხრიდან საფრთხე გვემუქრება და თუ არ გავანეიტრალებთ ეს საფრთხე, უზარმაზარი პრობლემების წინაშე აღმოჩნდება. და უნდა ვაკეთოთ ჩვენი ქვეყნის საქმე და არა უცხო ქვეყნის საქმე. აბსოლუტურად. რადგანაც ქართული პოლიტიკური სპექტრის აბსოლუტური უმრავლესობა უცხო ქვეყნის აგენტურას წარმოადგენს და მათ ინტერესებს იცავს. თუმცა ეს არ გამორიცხავს მათთან დიალოგს. თანამშრომლობა და დიალოგი სხვა არის. არც თურქეთთან, არც ჩინეთთან, არც ამერიკასთან, არც ევროკავშირთან, არც სომხეთთან, არც აზერბაიჯანთან, არც ირანთან, არც რუსეთთან და არც უკრაინასთან და არც ყაზახეთთან. არავისთან, არც ინდოეთთან, არც დიდ ბრიტანეთთან და არც ისრაელთან. მაგრამ სამწუხაროდ ჩვენში ეშლებათ, რომ გონიათ რომ მხოლოდ ერთ ხარეს უნდა იყოს, მაგალითად, თუ მივდივართ, მხოლოდ ნატოსკენ უნდა წავიდეთ, თუ მივდივართ, მხოლოდ ჩრდილოეთისკენ უნდა წავიდეთ. ჯო ადამიანი თავისუფალი ღმერთმა იმიტომ შექმნა, რომ ოთხი კუთხე შეუძლია იაროს. და არავინ არ უნდა აუკძალოს მას სიარული, ხო? ეგრე არ არის? რა თქმა უნდა და აი თქვენაც ბძანეთ, სწორედ ეს ასე უნდა იყოს. და კინაღამ გამორჩა ერთი რამ, გუშინ მოხდა, გუშინ იყო თქვენი გადაცემა, საკმაოდ საინტერესო გადაცემა, ბატონ სანაკოევთან ჰქონდა ჩართვა. დიახ. რის შემდგომაც მე საკმაოდ წარეთ გავაკრიტიკე ბატონი სანაკოევი და დიდი მადლობა თქვენ პირველ რიგში, როდესაც მან საკმაოდ ცუდი რამ თქვა ბატონ ზვიად გამსახურდია, როდესაც თქვენ გაეცით საკადრისი პასუხი მას და ამისთვის. ნუ ახლა ზვიად გამსახურდია მე. დიდი მადლობა ამისთვის. ჩემთვის ეროვნული გმირია და მე არავის არ მივცემ უპირველესობას ეს განა. ყველაზე უცნაური ცით რა გახდა? როდესაც მან ბატონ ზვიად გამსახურდია კაგების აგენტი უწოდა და კაგების ინტერესების გამომხატველი აი ამ ავაზაკმა და ნაზირალ ადამიანმა, ეს ის ადამიანია, მინდა იცოდეთ, კოკოიდი ფანდარასტი ორგანიზაცია რომ შექმნა. არა, მე არ შემეკნია. ხო, ნუ მან შექმნა, რომელმაც თვეში ჰქონდა მას პირადად ხელფასი $80,000 სააკაშვილისგან. და ამ არეთყობას შორის მაგას არა ესეთ არა ესეთ ბინძურებს და ესეთ ტიპაჟებს არეთყობათ არასოდეს ამას არ ჩაცმა და და არაფერი. სანდრო მე შევთავაზებ სანაკოევს რომ დებატებში დაუჯდები. რა თქმა უნდა დაუჯდები დიდი სიამოვნე და მე წინასწარ გეუბნებით საკმაოდ დელიკატური ვიქნები, მაგრამ პოლიტიკურად მას ძილობიანი ვიქნები, პოლიტიკურად გავანადგურებ. გავანადგურებ და ეგ შენი უფლება. თელს ყველას ვანახებ მის სეპარატისტულ სახეს. თუ ვინ არის? ეს არის ის ადამიანი, რომელიც კოკოი ფანდარესტეში იყო, კარგი დარჩენილი მოყალბა, რომელსაც $80,000 ჰქონდა ნაციონალებისგან, შავი სალაროსგან ხელფასი და რაც ყველაზე მთავარი არის, ეს არის ადამიანი, რომელმაც ომის დროს მიატოვა ჩვენი ბატონი მომამდე მიატოვა ბატონი სააკაშვილი და ინტერვიუ მისცა რუსულ ტელევიზიებს, რომ 78 წლიდან ის არის კაგების აგენტი. ანუ რუსული კაგების აგენტი და თუ როგორ აბიტურებდა მაგაზე გამცა პასუხი სხვა საქართველოს ხელისუფლებას იმითი რომ ვითომ მათთან ერთად იყო ვიცით რომ გაგცათ პასუხი და ესეთი ადამიანი როდესაც ზვიად გამცხოვრებას აუგად მოიხსენიეს მე ერთადერთი რაც ამ დროს მიჩდება ეს არის ის პროტესტის და იმ სიმართლის თქმის სურვილი რომელიც მე გამოთქვი Facebook-ში და საინტერესო ვიცით რა არის დაბლოკეს დაბლოკეს Facebook-ზე ერთი კვირის განმავლობაში და ვინ ყოფილა ამის ინიციატორი თამარ კინწურაშვილი, ტაბულა კინწურაშვილი არ იქნებოდა. ერთ რაღაცას არა, ეს ადამიანი აგზავნის თამარ კინწურაშვილი ვერ ექნება. აგზავნის რეპორტებს რომ დაგულობა Facebook-ში. არა, არა, სხვა სხვა რაღაცაა. Facebook-ს აქვს თავისი ქცევის წესები და ამ ქცევის თემის წესებში თუ ვერ ჯდები, თამარ კინწურაშვილს სულ არ კითხავს. არა, ესე იგი ბათუ ქუთელია, მე ველაპარაკე იმ მათხემ ძღვანელებს. ხო, არ ვიცი მე. მათ Facebook-ის არ მე ვიცი რომ თამარ კინწურაშვილი ამ თვალსაზრისით ვერაფერს ვერ წყვეტავს თამარ კინწურაშვილი ვინც არის? კი, ვერ წყვეტავს. არა, ვერ წყვეტავს, არა, გადაწყვეტ წყვეტავს. არა, ვერ წყვეტავს Facebook-ს აქ თავის. Facebook-ი ერთად მე ვესაუბრე. ჩვენ ხო, როცა გბლოკავენ, ვიცით რატო გბლოკავენ და ამაზეც გვაქვს პასუხი. როცა სათემო პოლიტიკას არ ეთანხმები, ნუ აი როგორც დაუშვათ TV პირველს და მთავარ არხს და Georgian Times აქ თავისი ეთიკური პოლიტიკა, ხო? ჩვენ ყველას ვიწევთ. ისინი წვევენ მარტო იმას. ეხლა იმას შენ ვერანაირად ვერ აიძულებ, რომ კიდე თუ არა სანდრო ბრეგვაძეს რატო იწვე. მაგისია. და ის Facebook-იც ვიღაცის არის და იმან თავისი წესები დააწესა. მიხვდი რა სხვა, ბობ? და იმ წესებს თუ არ ექვემდებარება, ყველაფერს ბლოკავს. სწორედ მაგაში ამაში არის საქმე, რომ ეს იმის აკვიატება კი არა. ერთი წუთით. ეს რომ ყოფილიყო ბატონო მალხას LGBT თემატიკა ან სხვა თემატიკა ჩემთვის გასაგები იქნებოდა, იმიტომ რომ მათ აქვთ იქ რაღაცა ეს ხრელები, რომელზეც თქვენ საუბრობთ. ეს იყო საუბარი იმაზე,
რომ ზვიად გამსახურდია საქართველოს ეროვნული გმირი მოიხსენია ვიღაც ოსმა სეპარატისტმა საქართველოს დაუძინებელმა მტერმა სანაკოებმა უდიერად და ამაზე მე მას გავეცი პასუხი და ამის გამო როდესაც Facebook-ი ბლოკავს რაშუაშია Facebook-ზე Facebook-ის კოდექსში წერია რომ ზვიად გამსახურდიას დაცვა აკრძალულია და იმა სანაკოებს ტაში უნდა დაუკრაო აქ საქმე არის შემდეგში არის ესეთი ნაძირალა პირდაპირ მინდა თქვა ავაზაკი რომელიც ციხეში უნდა იყოს პატიმრების გამოუპატიურებელი მისმა მეზობლებმაც უნდა იცოდეთ აი სერგო თეთრაძის საქმის მონაწილე ერთ-ერთი ბათუ ქუთელია ეს პირწავარდნილი ნაცი რომელსაც აქვს შექმნილი ორგანიზაცია რომელმა ორგანიზაციამაც Facebook-ში შეაღწია Facebook-ის ქართული წარმომადგენლობის სახით, რომელიც ირლანდიაში ზის ის ქალბატონი, რომელიც დიახ ირლანდიაში ზის კონკურსში გამოიმარჯვა Soros-ის ფონდში მუშაობდა მანამდე. წარმოიდგინეთ. ეს ადამიანი და ამ ადამიანს პირადი კონტაქტების საშუალებით და ეს Facebook-ის ისტორიაში იქნება სკანდალი, რადგანაც კიდევ ერთხელ გამოვლინდება ბათო ქუთელიას კინწურაშვილი და სხვების ბინძური სახე. ამ შემთხვევაში კარგი კინწურაშვილს აღარ ვახსენებ თუ ეს გიროლია ბათო ქუთელიაზე ვამბობ. ბათო ქუთელიაზე ვამბობ. მე ვიცი რომ ორი კომპანია მითების დეტექტორი და რაღაცა რომელიც საერთოდ სხვა ადამიანებია. მეც ეგრე მეგონა რომ კინწურაშვილი რაღაცა ქუთელია არის. ბათო ქუთელია არის მითების დეტექტორის ერთ-ერთი მმართველი. დირექტორი არ არის არცგან ბათო ქუთელია ჩვენ ყოველ მასე ბიზინა ივანიშვილიც არ არის ოფიციალური თანამდებობის პირი, მაგრამ საქართველოს მართავს. მე სხვა რამეს ვამბობ. ჩვენ გარდა ტელევიზიისა მაუწყებლოთ Facebook-შიც და ძალიან ჭიდრო შეხება გვაქვს ამ ორ კომპანიასთან. ერთის დირექტორსაც ვიცნობ და მეორე დირექტორსაც. არც ერთგან არის ბათო ქუთელია და არც მეორე. როგორ არ არის? მე პირდაპირ განმიცხადა Facebook-ის ადმინისტრაციამ, რომ ბათო ქუთელი არის ერთ-ერთი პიროვნება, რომელიც სანდრო, მე მაქვს ყოველდღიური შეხება. ეგრე წოდებ რა პროექტობა თქვენზე არ აგზავნის, ბათო ქუთელია თორე ჩემზე აგზავნის. რა აგზავნო თქვენ პიროვნება? რუაჯერ ვიყავი. რუაჯერ ვიყავი დაბლოკილი. ამ როგორ აგზავნის? ეს არის ნაციონალების ის. აბა ეხლა თქვენ როგორ ფიქრობთ? ეხლა ზვიად გამსახურდიას დაცვისთვის Facebook-ზე ვინმე დაუბლოკიათ? არა, დაცვისთვის არ ამგონია. მე მგონი ცოტა უცენზურო სიტყვების გარდა. რა უცენზურო სიტყვების ვიყო? არ იყო რამე უცენზურო. არაფერი არ იყო, ეხა სანაკაოს რა უცენზურო სიტყვა უნდა უთხრა? გარდა იმისა, რომ სანაკაოებია. მე ვთავაზობ, რომ ბათო ქუთელიასაც ვთავაზობ, თუ უნდა რომ სანდროს გასცეს პასუხი მოვიდეს. ისე გამსაუბრებთ. არა, მე ჩვენ როგორც დემოკრატიული მედია მზად ვართ რომ ყველას უბრალოდ აი ყველაზე დიდი მინუსი ჩვენი იცით რა არის? ვინ არის ბათო ქუთელია? ბაჩო ახალაიას ყოფილი მოადგილე, ხო ეგრე არის? ბაჩო ახალაია ვინ არის? პატიმრების გამოუპატიურებელი. მე რატო მეუნები მას? ხელისუფლებაში მე ციხეში ვიყავი, როდესაც ხელისუფლებას მივეცი ხმა რომ აღედგინა სამართლიანობა. რა თქმა უნდა. აღადგინა ამ ხელისუფლებამ სამართლიანობა. არა, აღადგინა. ხო და მე რატომ თქო ამაზე პასუხს? მოსთხოვე ხელისუფლებას პასუხი. ესეთი ადამიანები მე ვერ გებულობ უბრალოდ. ექსპერტად და პოლიტიკოსად მოიხსენიება. ხო, არის დატოვეს. ეს არის ჩვენი მინუსი. დარჩა. კი ბატონო, ნუ ავი საზოგადოებას არ შეცდეს ძალა ეხლა. ჩვენ ამიტომ გადავწყვიტეთ ეს ბძოლა, რომელიც ჩვენ ვაწარმოებთ იმ დროს, როდესაც ბევრი ადამიანი ჩირგვებში იყო, ჩამჯდარი და არც რუსეთზე ლაპარაკობდა, რუსეთთან დიალოგიც კი ვერ წარმოედგინა. ომის დროს ჩავიყვანე მე დელეგაცია და კდრები გადმოვიყვანე ცხინვალიდან. მე მამუკა არეშიძემ და სოსო ჯაჭვიანმა და სხვებმა და მაშინ ხმას ვერ იღებდნენ. ეხლა ყველა გამოჩნდა, ზოგი პრორუსი გამოჩნდა, ზოგი პროამერიკელი და შეიძლება ისე შეტრიალდეს სიტუაცია, რომ ჩვენ გამოგვაცხადონ ქვეყნის ტრად და თვითონ იყვნენ ნომერ პირველი პატრიოტები. ეს ხდება. ამიტომ სანდრო, მე ესეთ რაღაცას გთავაზობ და ჩვენი პრინციპიც ეს არის. ყოველას ვთხო მოვიდეს და თავის პოზიცია დააფიქსიროს. რა თქმა უნდა. ბათო ქუთელია იქნება თუ ჯუმბერ პატიაშვილი იქნება თუ ედვარდ შევარდაძე ვერ იქნება, ასე თქვა. მიკამელია მოვიდეს და ისაუბროს. უბრალოდ მე ჩემ პოზიცია ყველაფერზე მაქვს. რა თქმა უნდა. მე ძალიან დიდ მადლობას. მე ამიტომაც გითხარი თქვენ მადლობა რომ მიუხედავად იმისა, მე საერთოდ სახელმწიფოს მინუსია ეს, რა თქმა უნდა, თქვენი მინუსი არ არის რომ ვიღაც ახალაიას მოადგილებით ჯერ კიდევ პოლიტიკურ ასპარეზზე გამოდიან და პოლიტიკოსებად იწოდებიან. მე საერთოდ დღეს ირონიული სიცილით კინაღამ ცუდად გავხდი ტელევიზორს თავ და რას უყურებ? გიგა ბოკერია გამოდის და პოლიციელმა რომ ახალგაზრდაცემა იმაში მეტროში ამ საკითხზე როგორც უფლება დამცველი უფლება დამცველი გამოდის გიგა ბოკერია და აღშფოთებულია იმითი ეგრე სააკაშვილმაც თქვა სილა როგორ აი ასეთი სოფიანი ქოფაკები გამოზარდა ოლიგარქმა ემან ფრთხილად იყოს ის ხილი არ მოაჭამონ რომლითაც ამათ აჭმევს სოფი და სიძულვილი მაინც ძიმე დაავადება
ეს ყვა საათი იმ პოლიციას გამართლება რომ არ აქვს და ასაგებია მაგრამ ეხლა ვინ აკეთებს და ჩემთვის ეხლა კარგაძე ძალიან სენსიტიურია როდესაც ინვალიდ ბავშვი ვინმე ხელს არ ტყამს მაგრამ ბოკერია ადამიანი რომელიც პირადად ხოცავდა პატიმრებს ციხეში ციხის ბუნტის დროს როდესაც ამაზე საუბრობს ეს უკვე საზოგადოების დანაშაული არის და ჩვენ ვართ ავადმყოფი საზოგადოება ბატონი ნიჯიას დრო შეჭამე უკვე 9 წუთი და ძალიან თქო ეხლა იმდენი აქ ბევრ ადამიანს ნაჭამი ამ ქვეყანაში მე რომ ეს დრო შევჭამო არ იქნება პრობლემა დიდი მადლობა თქვენ მოწვევისთვის დიდი მადლობა ყურადღება მადლობა ეხლა გავალ ჩესვენებას და ბატონ ფრიდი ინჯიასთან ერთად დაუბრუნდებით ევროპელ სოციალისტებთან ერთად დაუბრუნდებით ეთერში მადლობა გიორგის ოჯახი უკვე 4 წელია Digital TV-ის მომხმარებელია. ამ დროის მანძილზე მათ არ გამოტოვეს არც ერთი მნიშვნელოვანი მატჩი. ჩაერთნენ ისტორიული მოვლენების საინტერესო ანალიზში, მიიღეს მონაწილეობა დიდ აღმოჩენებში, გაერთნენ საყურელ პერსონაჟებთან ერთად და ეს ყველაფერი სახლიდან გაუსვლელად. როგორც ერთგული აბონენტები, Digital TV-სგან საჩუქრებსაც იღებენ. გააკეთეს საუკეთესო არჩევანი. ნუ გადაიხდი ზედმეც. Digital TV, შენთვის შექმნილი მაუწყებლობა. Matcon Systems, მრავალ პროფილური საინჟინრო კომპანია, გადამამუშავებელი მრეწველობისათვის, პროცესების ანალიზის, კონტროლისა და ოპტიმიზაციის საკუთარი ინოვაციური ტექნოლოგიები. სპეციფიკაციების შესაბამისი, ოპტიმალური ღირებულებების და გარემოზე მინიმალური ზემოქმედებით წარმოებული პროდუქცია. Matcon Systems, 45 წლიან გამოცდილებაზე დაფუძნებული პროფესიონალიზმი და გამოცდილება. ექსკლუზიურად წარმოგიდგენთ ბრენდ პროდუქციას თქვენი ბინებისთვის და ოფისებისთვის. საყოფაცხოვრებო და საწარმოო კონდიციონერები, პორტატული კონდიციონერები, ნესტის შემწოვი და ტენიანობის დამწევი აპარატები, ღვინის მაცივრები, ჰაერის გამწმენდი იონიზატორები, წვერსასრუტები, ინვენტორი, შენთვის შექმნილი ტექნოლოგია. შეძინეთ პროდუქცია ონლაინ მაღაზიაში inventor.gg ან დაგვიკავშირდით ნომერზე 599 307 217. Кавказсус автосервиси. Автомобилების აღდგენის რეგიონალური ცენტრი, რომელიც დაკომპლექტებულია საუკეთესო სპეციალისტებით. ასევე ცენტრი აღჭურვილია უახლესი და თანამედროვე დანადგარებით. Кавказсус автосервиси ახალ მისამართზე ლევან რჩეულიშვილის 25. TAM Management, ინოვაციურ და თანამედროვე ტექნოლოგიებზე დაფუძნებული კომპანია. მაღალკვალიფიციური ინჟინერ-ტექნიკური პერსონალი და ავიაკონსტრუქტორები. ქართული ავიამშენებლობის ლიდერი. ტელეფონის ნომერი 2600 900. აგებრუნდი ძვირფასო რადიოსერიალებო ტელემაყურებლებო ეთერში ატელერადიო კომპანია ჯორჯიენ და ეს რეალური პოლიტიკა მე მალხაზ გულაშვილი გახლავთ. ჩვენი სტუმარია ბატონი ფრიდო ნინჯია, ევროპელი სოციალისტების თავმჯდომარე. მოგესალმებით ბატონო ფრიდო, უმეტესი მადლობა იმისთვის რომ დრო გამონახეთ. დღეს ჩვენ ნახეთ პარლამენტში საკმაოდ დიდი გაწევა იყო ამ ფაქტთან დაკავშირებით, რასაც რეზოლუცია ქვია. თქვენ როგორც ახლა ამ ყველაფრის მომსწრე რა შეფასებას მიცემთ საერთოდ ამ პროცესს, უკრაინის თემის პედალირებას და რისი მიღწევა უნდა ოპოზიციას და რა უნდა ხელისუფლებას? რა ვიცი, რა გითხრათ, ეს პროცესი დაიწყო გუშინ. დიახ. გუშინ არ დაწყებულა, ეს უცოტა ადრე დაიწყო და ამისი ინიციატორები იყვნენ ოპოზიციური პარტიების გარკვეული ნაწილი. ეს გარკვეული ნაწილი არის ნაციონალური მოძრაობა, მთლიანობაში რო ავიღოთ. ან გამონაყოფია, მაგრამ იმართება ერთი დაწესებულებიდან. და ეს არის გაგრძელება
ჩემი აზრით, იმ პოლიტიკის, რასაც აწარმოებს ნაციონალური მოძრაობა და აწარმოებდა ამ ხნის განმავლობაში. არჩევნების შემდეგ, სადაც იმათმა წააგეს და უნდათ რო აეგურებინა და ეთქვათ, რომ ეს არჩევნები არალეგიტიმურია და არასწორია და გაყალბებულია, აღმოჩნდა, რომ ეს არჩევნები 20-20-ის მაქს მემხედველობაში იყო, ყველა მიიღო ის ხმები, რაც მისცა მოსახლეობა. მე ეს შემიძლია დანამდვილობად გითხრათ, რადგანაც იმ საგამოძიებო კომისიის ერთ-ერთი წევრი მე გახდით, რომელსაც ჰქონდა საშუალება ყველა საბუთი, ოქმი თან წვდომა ჰქონდა, ჰქონდა დაკითხვები, შეხვედრები და იქ პრაქტიკულად არაფერი არ აღმოჩნდა ისეთი, რომელიც იყო გაყალბება. იყო, რა თქმა უნდა, ხარვეზები, მაგრამ იმ ხარვეზებს საბოლოო შედეგზე არ მიუღია რამე გავლენა. აი, აქედან დაწყებული იმათი პოლიტიკა მე გადანაწილდა შემდეგნაირად. ზოგი შემოვიდა, ზოგი დარჩა გარეთ. გარეთ ჰქონდა თავიანთი პროგრამა, ქვეყანა ერიად და ერიად, შიგნით პარლამენტში იყო ცალკე ჯგუფები, რომელიც იგივეს აკეთებდა უკვე პარლამენტის ტრიბუნიდან. ამის შემდეგ მათ თავიანთი ლობისტების მეშვეობით მიაღწიეს იმას, რომ შარლ მიშელმა მოამზადა პროექტი, რომელიც იყო დიდი გავლენით და მე ვიტყოდი ნაციონალური მოძრაობის კარნახით, როგორც ერთი ვარიანტი, ისე მეორე ვარიანტი და როგორც იქნა მესამე ვარიანტი, ხელი მოეწერა, რაც ქართულ ოცნებას არ უნდა გაეკეთებინა და შეცდა მაგაში. მაგას თუ უნდათ რამეს მიღწევა, თვითონ ჯერ უნდა მოეწერა ხელი ამ საბუთზე და მერე ამათ გადაეხედათ, რაც მისაღები იყო, თუ მისაღები იყო, მოეწერა ხელი. ჩვენს მოვაწერეთ ხელი ამ საბუთს, მაგრამ ჩვენ მოვაწერეთ ხელი იმიტომ, რომ გვინდოდა რაღაცნაირად დაბალანსება და გვინდოდა, რომ დამთავრებულიყო ეს და ისინი შემოსულიყო და საქმე დაწყებულიყო. იმათმა შეადგინეს ისეთი საბუთი, რომელიც ლამის კონსტიტუციას შეცვალა. ერთი პერიოდი იმ 19 აპრილის შემდეგ ყველა საინფორმაციო საშუალებები იწყებოდა შარლ მიშელის მემორანდუმით. ან თავდებოდა. ესე იგი, შარლ მიშელის ხელშეკრულებით კონსტიტუცია გაჩერებული იყო, სასამართლოები, მოსამართლეები არ უნდა დაენიშნათ, რამე გადაადგილებები, რაღაცები არ უნდა მომხდარიყო და ყველაფერი ლამის ჩამოეყვანათ მოსამართლეები უცხო ქვეყნიდან. ამის შემდეგ, შემდეგი ეტაპი, ეს იყო ადგილობრივი არჩევნები. ყველაფერი გაკეთდა, მობილიზებული იყო დიდი თანხები და მაგრამ სამწუხაროდ ის, რაც მაგათ უნდოდათ, ვერ მოხერხდა და მიიღეს ხმები, რაც მიიღეს, დამთავრდა. ამის შემდეგ ამასთან ერთად იყო სააკაშვილის ჩამოსვლა, რომელსაც ჰქონდა გეგმა ამ არჩევნების შემდეგ გაეგრძელებინა და ისეთივე პროცესი და ისეთივე აედუღებინა, როგორც მან ეს ეცადა კიევში გაეკეთებინა. ესეც აღარ გამოვიდა და ეხლა დარჩა რა? ეხლა დარჩა კლავ ერთი რეჟისურით, როგორმე ჩვენ ისეთი განცხადება გავაკეთოთ, რომ რუსეთის რისხვა გამოვიწვიოთ. გეტყვით. ისეთი განცხადება გამოვიწვიოთ, რომ თუ ომი იქნება უკრაინაში, ჩათვალეთ აქ იქნება ომი. ესე იგი, ჩვენ გამოვიდეთ როგორც მხარე უკრაინასთან ერთად. ეხლა ეს გასაგებია იმისათვის, რომ აქ თუ იქნება ომი, არეულობა შეიძლება რაღაცა იმათმა მიიღო. მაგრამ ან ციხიდან მაინც გავს, კარგი ის არის დასკვნა ბატონ ხას, თქვენი ეჭვი არ მეპარება, ყველაფერს ხვდებით, რაც ჩაფიქრებული აქვს. იმდენად ეს ნათლა ჩანს ყველაფერი. და თუმცა ამ ომში, აი ასეთი რო იყოს, ა კაცმა არიცის ისინი გადარჩებიან თუ არა. შეიძლება ხალხმა პირველში მაგათ დაცხონ და ამით დამთავრდეს ეს ნაციონალური მოძრაობა თავიანთი ლიდერებით. ეხლა გამობრუნდეთ უკან ქართულ ხალხს. ეხლა ჩვენ თუ რამეს გაკეთება გვინდა,
ბატონ მახას გვინდა გავაკეთოთ ყველამ ყველა ქართველმა და საქართველოს მოქალაქემ რომ ზიანი არ მიადგეს ჩვენს ქვეყანას ეს 9 წელი ის რაც სიმშვიდეა და რაღაც ეკონომიურად ამოვიციე შევინარჩუნოთ ეს ესე იგი ჩვენი ყველა ქმედება ეს უნდა იყოს განსასრული და დაბეჯითებით ყველა ეტაპზე გავლილი ახლა კიდე შემდეგ გადავდივარ შემდეგ რამეზე ისტორია ხო ისტორიიდან გაკვეთილი ხო რაღაცა ხო უნდა მივიღოთ ავიღოთ ბოლო 5 ასეული წელი 5 საუკუნე გადავხედოთ ჩვენს ისტორიას გადავხედოთ იმ ეტაპებს იმ ასეულ წლებს და მოვიდეთ დღემდე ჩვენ გაკვეთილი და დასკვნა ხომ უნდა გამოვიტანოთ როგორ გადავჭით და რა იყო როგორ რა მოხდა მე ბატონო გამიგეთ მე რასაც ვამბობ მე ყველაფერს კარგად გიგებ ხო ეხლა უფრო შევამციროთ ეგა ეხლა გადავხედოთ 2008 წელი 2008 წელში რაც მოხდა ხომ უნდა გაკვეთილი გამოიტანო დასკვნა გამოიტანო დასკვნა გამოკეთდა რა მოხდა 2008 წელს ხო გაგაფრთხილეს ნუ იზა მაგასო ცხონებული ეროსიკი წმარიშვილი როცა ჩამოიტანა ეს ამბავი მეორე დღეს მე შევხვდა მაგი და მითხრა ძიმედარი მდგომარეობა ჩვენებს ვერ ვაკავებ აქ და რაც მოხდა და ხო არ არის ეს რაღაცა სარკისებურად აი იმ დროს 2008 წელს ეს შეიარაღება მოდიოდა ყველა ქვეყნიდან იქაც ახლა მიდის ყველა ქვეყნიდან თუმცა ზოგიერთი ქვეყანა გერმანია მაგალითად დაბლოკა ესტონეთი და ზოგიერთმა ქვეყანა ევროპის ქვეყნებაა ან ნატოს წევრებმა თქვა ჩვენ იქ არ მივიღებთ ნონაზე საერთოდ გამოვიყვანოთ ჯარს აქეთო ეს არის ხორვატია ბულგარეთი და კიდე რომ რაღაცა ქვეყანას დღეს გავუკეთებია ჩვენ ხომ უნდა გამოვიტანოთ დასკვნა ხო ხელისუფლებამ გამოიტანა დასკვნა ეგეთ შტაბტილი ხო არა მე ვამბობ ეხლა ხო სხვებზე კი ბატონო სხვებზე ეხლა სხვებზე ვაპოტა მივარ ხელისუფლებასთან რომ ისინი ცოტა მაგრად სხვანაირად უნდა და რა თქმა უნდა ტყვეობაში არ უნდა იყოს ისინი იყვნენ 9 წელიწადი იქ და ესენი არიან ეხლა ესენი არიან 9 წელიწადი მაგრამ სულ ტყვეობაში არიან ნაციონალური მოძრაობის აბა როგორ გააკეთე და სულ ეხლაც რასაც ისინი აკეთებენ აი ეხლაც რასაც უკეთებენ ისინი ეგ არ არის ესე იგი ძალადობით რომ მიაღებინო ისეთი საბუთი რომ შეიძლება და არ გამოგვადგეს ჩვენ და ხვალისთვის ის გახდეს თავზე დაგვახიონ იქ საბუთი ხო თავზე დაგვახიონია და იქ რაღაცა რაც არ უნდა კარგად დაწერო შენ არც ერთ ქვეყანას დღემდე არც ერთ რეზოლუცია არ მიუღია უკრაინის სასარგებლოდ მიუხედავად იმისა ჩვენზე უკეთესად შეიძლება უკეთ უფრო ახლოს იყვნენ უკრაინელებთან მიუხედავად ამისა არც ერთ ქვეყანას თელ სოფლიოში არ გამოკიდები არავიდან განსხვავებით პოლონეთი აიღეთ ბატონო ფრიდონ აშორს მიდიღარ პოლონეთი ლამის რევოლუცია საწყობდა უკრაინაში და პოლონეთმა თქვა არც ერთ ჯარისკაც არ გავაგზავნა. გავაგზავნიო და რუმინეთში რამდენ მილიონობით ხალხია რუმინელი იქ და ის არიღებს ამას აქიდან ლამის ლაშქარის გაგზავნა უნდა დელეგაციების გვერდი ესე იგი მხარე უნდა გავხადონ ჩვენ იმ უბედურებისა რომელსაც უნდა დაუსწრდეთ ჩვენ ეხლა ისინი ძიმე მდგომარეობაში არიან უკრაინა მაგრამ უკრაინა სადაც მეორე პლანზე ასე რომ მეორე კი რომ მესამეზე გადავიდა არა ეხლა მიდის სერიოზული დაპირისპირება რუსეთსა და ამერიკის შეერთებულ შტატებს იმას არც ეკითხებიან უკრაინას და შენ საერთოდ ვინ შეგეკითხება შენ ძალით ძვრები ამ იმას ხალხო ვისი ტიკეტომ არა ხა ხო რა გინდა შენ ხო იმაში ხო რომ გაგაფრთხილა შენ გაგაფრთხილეს 2008 წელს შეასრულა იმან ვინც დაკვირდა შეასრულა ის ისეთი კაცია სიტყვის კაცია ეხლაც ეუბნება უკრაინას უთხრა მაგრამ რომ თქვენ შვიდად იყავით მე არასდროს არ შევარ და მართლაც ასეა რუსეთი არასდროს არ შევა ტანკით იქ უკრაინაში იმიტომ რომ ის თავი ერთ მოძმე ხალხი არიან იქ ყოველ მეორეს ნათესავი ყავს უკრაინაში და უკრაინა ყოველ მეორეს ის არიზამს იმას არავითარ შემთხვევაში ის ამას არ გააკეთებს მე სიტყვა თქვა იმან და არ იმას იზამს არ გააკეთეს უკრაინაში მე ესეთი ინფორმაცია მაქვს გუშინ წინას თქვი ჩემი პროგნოზი რომ იქ მოხდება ხელისუფლების ცვლილება პრეზიდენტი ზელენსკი სავარაუდოდ გადადგება და ხელისუფლებაში მოვა მედვედჩუკი
ამეთი დამთავრდება ეს კრება მხიარული რუსეთის ჯარის დაიშლება. ვერ გეტყვით, მაგრამ ერთ-ერთი აი რეზოლუციაში რომ ჩვენ მოამზადეთ, იქ ბიწერია ჩვენ რომ ის ხელშეკრულება, რაც მომზადება, ხელმოწერილი იქნა მინსკის ხელშეკრულება, იმაში აწეს გერმანია, საფრანგეთი, რუსეთი, უკრაინა, შეასრულე მაგ. შეასრულე ელემენტარულია. იმათმა ხომ უკან წაიღეს თავიანთი სიტყვა დონეცკმა და იმათმა დამოუკიდებლობაზე. კი ბატონო, შეგვიყვანე იმაში და ის. იგივე შეგვნება რუსეთი. გააკეთე ის შეცვალე და მე თქვენთან არ მაქვს არავითარი ისა. ის ჯერ აკონტროლებს, ის ხედავს რომ იქ უკრაინაში ჯერ არაფერი არ არის, ისეთი ის სტრუქტურები ნატოს და ისა. და ამიტომ ის მშვიდადაა, მაგრამ იქით არ არის მშვიდად. ეხლა ჩვენ გვინდა იქ შეფასდეს. ესეთი კმედება როგორ შეიძლება შეფასდეს? ეს არის სულთა ღალატი. აი ეს ღალატი, ეს არის მოღალატეები. რომელსაც უნდათ როგორმე ეს მშვიდი ქვეყანა ესე იმა ესე იგი გაგრძელება უნდა 2008 წლის და იქ უნდა 2008 წლის დაწყება. გაკვეთილი ხო ხედავ? გაკვეთილი 2008 წლის ვერ მივიღეთ. ვერ გავაანალიზეთ და ეხლა წარმოგიდგენთ რაც უკრაინაში ხდება. იმის გაკვეთილი მაინც ხო ხედავ რა ხდა ქვეყანა რა დღეშია. თან ბატონო ფრიდონ ეხლა წარმოიდგინეთ მაშინ რამდენი ძლიერი იყო ამერიკის შეერთებული შტატები. ბუში უმცროსი იყო. ხო. და აბსოლუტურად მართავდა ხელისუფლებას. დღეს ამერიკა გაყოფილია ორ ნაწილად, ტრამპისტებო და ბაიდენისტებო. კიდე 1000 პრობლემა აქვს ამერიკას. ბაიდენს ჯანმრთელობის პრობლემაც აქვს. ევროპა ფაქტიურად ერთიანი ფრონტით არ გამოდის ამერიკასთან. აი როგორ ხედავთ ეხლა გერმანიამ სხვა პოზიცია დაიკავა, საფრანგეთი რაღაც საფრანგეთი ამოჩავდა ველაპარაკებიო. ე ბატონო, მე ჩავალდავლა თურქეთმა კიმ კაცრი განცხადება გააკეთა, მაგრამ თურქეთი ლაპარაკობს რუსეთთან, აგზელებს საუბარს. ანუ ერთიანი ფრონტით ამერიკას ვერ გამოყავს. ეხლა როგორც ნაციონალურ მოძრაობას ვერ გამოყავს ერთიანი ფრონტი მთელი ოპოზიციის. ისე ვერ გამოყავს ამერიკას მთელი ევროპა. შეიძლება ცუდი პარალელია, მაგრამ ფაქტია ესეა. და ინტერესებია რის საფუძველზე უნდა მოახდინოს ზეწოლა რუსეთზე. სანქციები, რასაც ისინი იძახიან. რუსეთს ეცინება ამაზე, ამ სანქციებზე. რო სუიფტს გაგეთიშავთო და შევჩენკო მყავდა ჩართოზე და სუიფტს თუ გათიშავენ თვითონ დაიქცევიან მთელი ევროპის ეკონომიკა დაიქცევა. გერმანიამ ხო ცალსახა თქვა, გამორიცხულია, მაგი არ მოხდებაო. კი ბატონო. და ეხლა თქვენ წარმოიდგინეთ შე ამ იმაში ამ სანქციებში თუ რომელივე ჩიპი არ მისცეს რუსეთს, იაროსლავის ოლქში რო არის გლეხი ან და ის მუშა, იმას სულ არ აინტერესებს ეს შენი ჩიპი. რა თქმა უნდა. რაზეა საუბარი და ეხლა ხელმძღვანელობა რუსეთის თუ შოპინგზე არ წავა ელისეევის ველზე, არაფერი ამით არ იქნება, მე მგონი. და მაგრამ უკვე არის დადებითი, მე ვიტყოდი, რომ კინდაც ის დახურული პასუხი რომ გამოაგზავნეს. კი, ეხლა ჩვენს მიმართებაში ერთმანეთში ორი დიდი მონსტრი არკვევს საქმეს თავიანთი იმას და შენ ეტენები იქ და არც იცი რაზე საუბრობ. არც კითხავენ ვინ ახარ ახლა. არც კითხავენ კი არც იცი იმან რა პასუხი. ფილმში რო არის კტო ეტად პასტრადავში ჭტო ხოჭი და ახლა სიტუაცია. შენ არც იცი ამერიკამ რა მისწერა იმას. კი ბატონო. რა შეიძლება იქ ისეთი რაღაცა წერიათ შენ სამართს მასხარაო გახდები. და ვინ გეკითხა შენ უკრაინას არ ეკითხება იმ ხელა ერთ-ერთი უდიდესი ქვეყანა იმისი ევროპის და შენ საერთოდ არავინ არ გეკითხება რაზე? მე ვამბობ, კი შეიძლება დაწერო რაღაცები, მაგრამ აქ მე მხოლოდ გამომდივარ ქვეყნის ინტერესები და შეიძლება ამან რაღაცა ზიანი მიაყენოს. ანდა ის ამან შემდგომში შენ რაღაცები შეგიზღუდოს. შემდგომში შენ არ მოგცეს დიალოგის საშუალება. რაღაცა სხივი გამოჩნდა, როგორც ერთ მხარეს 3-3-ზე რო არის ურთიერთობები იქა. იქ ღმერთმა უქნას რომ ის ტვირთები რომელიც 15 მილიონი ის რო არის 15-ია რა შეიძლება ციფრები შემეშალოს რომელიც ახლა ჩვენი პორტებიდან გადის. ის თუ არ იქნება საერთოდ მაშინ ძამძიმე მდგომარეობაში შენ მიიღე მონაწილეობა თუ მომგებიანია ჩვენი ქვეყნისთვის პრაგმატულად უყურე მომგებიანი არის ვაწერ ხელს როგორც ეს ამას აკეთებს აზერბაიჯანი და თურქეთი აზერბაიჯანი თურქეთმა გახსოვთ ძალიან პრაგმატულად მუშაობ პრაგმატულად მუშაობ ევროპამ რო დაუწესა იმას სანქციები რუსებსა და ჩვენ ტაში დაუკარი ჩვენ დაუწესეთ თვითონ ლექციები და ამ დროს თურქეთმა ნატოს ქვეყანამ ნატოს წევრმა ქვეყანამ თქვა რისი სანქციებიო, ეხლა ფული უნდა გავაკეთო ჩვენ. მაგას დაუჭირა მხარი აზერბაიჯანმა და ამითი იმ პერიოდში რაც იმათმა მიიღეს მოგება,
ეს იყო უდიდესი და ბაზარი აიღეს რუსეთი. ყველას მწვანილი იქნება ყველაფერი. ყველაფერი აზერბაიჯანი და თურქეთის იყო. და ეს უკვე რაც არ უნდა იყოს, ერთხელ რომ მოიკიდებ ფეხს, ბაზარზე აღარ გამოგაგდებენ. აი რა გააკეთეს იმათ. პრაგმატულად შეხედეთ. აი ხო პრაგმატულად როგორ რა გააკეთა ალიევი ჩავიდა იმაში აზერბაიჯანში 1 მილიონი გექტარი აიღო სახნავ-სათესავე უკრაინაში. ე ბატონო. აი გააკეთა. მიდი და შენ წაიღე და შენ აიღე შენ თავზე პასუხისგებლობა. და გექნება ხორბალი. გექნება ხორბალი, არ იქნება დამოკიდებული რაღაც დაცული გექნება. ეხლა რატომ ხო? ამიტომ მე მიმაჩნი ჩვენს პარტია, ჩვენს ჯგუფს პარტიულს იმას მიაჩნია რომ არავითარი ეს რეზოლუცია არ არის საჭირო. გავჩერდეთ ჯერ. ნახოთ. ჩვენ დაუდგეთ გვერდში უკრაინელებს უთხრა, ჩემო ძმებო, აბა ეს არ გავაკეთოთ, ასე ომი არ იყოს. იმიტომ ჩვენ არ გვაწყოს იმათთან ომი. იმ ტერიტორიაზე რო იყოს ომი, ღმერთთან უქნას. აქ ომი კი არ იქნება. აქ იქნება ერთი ცუნამი გაივლის, всё დამთავრებულია. და ქვეყანა აღარ იქნება. ქვეყანა აღარ იქნება. სახელმწიფოება შეიძლება დამკარგოთ ერთი რაღაცა განცხადებები. 2024 წლამდე ისეთი მცირე პარტიები როგორც თქვენ ხართ, თუ პოლიტიკაში დარჩენას აპირებთ, აუცილებლად უნდა შეხვდეთ სადმე ვინმესთან კოალიციაში და რას გეკმავთ ამ თვალსაზრისით? არა, ჩვენ კოალიციაში შესვლაზე ჯერ არ გეკმავთ ჩვენ ასად. ჩვენ ეხლა პარტია ხართ ევროპული. ეხლა ჩვენ დავდივალისტები ძალიან კარგი სახელი გაქვთ. რატო არ აქტიურდებით ამ თვალსაზრისით რომ გაჩერდეთ? ჩვენ აქტიურად ვართ ყველა რაიონში ბატონო ხას ყველა რაიონებში სული მხარდაჭერა გვაქვს ჩვენ. მაგრამ ახ არის ბევრი საკითხები, ორგანიზაციული საკითხები, რაც არ უნდა იყოს, მხოლოდ ერთი წელია ჩვენ ვართ. ამიტომ ჩვენ საფიქრალი გვაქვს, როგორ გავაკეთოთ ეს და როგორ დავდგეთ ფეხზე. მე გამოჩნდება იქ 24 წლამდე რა და რო ვინ შეიძლება იყოს რაღაც შეიძლება კოალიცია იყოს, რაღაც შეიძლება, მაგრამ იმ ხალხთან, რომელსაც ნამდვილად გული და სულით აქვს გათვითცნობიერებული პრაგმატური ხედვა ჩემი ქვეყნის კეთილდღეობის, რომ იქ ნაბიჯი არ უნდა იყოს გადადგა, არც ნათქვამი, რომელიც ზიანს მიაყენებს ქვეყნს. მე ამისი მეშინია, რამე ისეთი არ გაკეთდეს ამითი, რომ ჩვენ ზიანი მიიღოთ. აი ხო თქვენო საუბრობთ ზეგან დავითაიასაც ვესაუბრებოდი და ხომ არ ჩათვლის თქვენ როგორ ფიქრობთ მაყურებელი, აი პრორუსულ პოზიციას აფიქსირებთ თქვენ? ან დაუშვათ. იცით რა? ხო იცით აქ კლიშეებია. ან რა იყო პრორუსი, ან რა იყო პროამერიკელი. არა, ბატონო. ხო შეიძლება რომ არც პრორუსი იყო და არც პროამერიკელი. ეს არის პოლიტიკური რაღაცა თამაშების იმართ. მე ერთ წინადადებას, ერთ აზ ჩემში ვერ ნახავ და ვერ წამომაცდენიე, რომელიც იქნება ჩემი ქვეყნის საზიანო. გეთახმები. აი აქედან გამომდინარე ვამბობ. აქედან გამომდინარე ჩვენ იმასაც უნდა დაველაპარაკოთ, მრავალ ვექტორული უნდა იყოს ჩვენი ურთიერთობა, იმით პატარა ვარ და ამ ქვეყანაში, აი ასე, როგორ შეიძლება შენ რუსეთს არ ელაპარაკებოდე, როგორ შეიძლება შენ ვინმე სხვას არ ელაპარაკებოდე. მეზობრებია, ჯერ ერთი ჩვენი ქართული მენტალიტეტი ამას უფლებას არ გვაძლევს. ჩვენ გადაგვარჩინა ჩვენმა მენტალიტეტმა და ჩვენმა აი ასეთმა დიპლომატიამ გადაგვარჩინა და კომუნიკაციამ. იმ პოლიტიკამ, რომელიც იყო ის ლიბერალური და ფსევდო ლიბერალური ბოლო 30 წლის განმავლობაში, ხო ხედავ შედეგი არ მოიღო და დაინგრა ჩვენი ქვეყანა. ხო უნდა მივხვდეთ, რომ ის პოლიტიკა ჩვენთვის მიუღებელია. ჩვენ უნდა ვიყოთ ყველასთან და უნდა ველაპარაკოთ. ასე რომ თქვენ ნუ შეგეშინდებათ იმისი, რამე იარლიკების მიყენებაზე. მთავარია თქვენი ქმედება, თქვენი სიტყვა, ყველას ვამბობ, ეხლა მე თქვენზე კი არა, საერთოდ ის უნდა იყოს მიმართული ჩვენი ქვეყნის თქვენ ხო იცით? არა, მე კი ვიცი და მე ჩავედი მოსკოვში და მედვედევს უთხარ ის, რასაც ფლიარად თელ ქართულ თავრობას არც სააკაშვილის, არც შევარდაძის, არც რუზვიად გამსახურდიას თავრობას არ თვლი ამ შემთხვევაში, არც დღევანდელ თავრობას არ თქვია არავის. მაშინ უთხარ რომ უნდა გაერთიანდეს კავკასია, იყოს შვიდობიანი კავკასია და უნდა იყოს ერთიანი საქართველო. მედვედევს გადავეცი ეს ციგრი. ამის გამო მე გამომაცხადეს ერის მოღალატეთ. და იმ ციგში მე მაგის სულაც არ მიშია. ციგნი აჩუქაო, გახსოვთ ხო? და კი, კი, ციგნი ვაჩუქე და სააკაშვილმა და ტერიტორიები აჩუქა და მოღალატე ვინ გამოდის კი არის ცნობილი ყველა. არა, მაგაზე მე სულაც არ ფიქრობ ჩემო კარგო, იმიტომ რომ ყველა ჩემი ქმედება და ჩემთან ვინც არის ჩემ გუნჩი და ჩვენ ვაკეთებ მხოლოდ ჩვენს საკუთრ პრაგმატულად უკვე ეს ჩემი ქვეყნისთვის საჭიროა, იმას უნდა ველაპარაკოთ, ყველაფერი უნდა გავაკეთოთ. იმ აფხას უნდა ველაპარაკოთ, იმას უნდა დაუჯდე ჩვენ და ველაპარაკოთ, მაგრამ ჩვენ ისეთი რაღაცა უნდა ჩავიდინოთ, რომ მე
მისასვლელი არ ქონდა. ხო და დროს ხო არ ვკარგავთ ბატონო ფრინო? იცით რა. რომ არც აფხას ველაპარაკებით, არც ოსს არ ველაპარაკებით. ფაქტიურად ჩვენ ვართ ჩვენ წვენში ვიხარშებით, ვიხარშებით ნაციონალური მოძრაობის წვენში, იმიტომ რომ მათი ნარატივით მიდის მთელი პოლიტიკა, მე მგონი ამაში დამეთანხმებით, იმიტომ რომ მე ვთქვი ეგა. ყოველდღიურად, ანუ ისინი რასაც მოიგონებენ, რა ზეწოლა აქვთ, რა თავრობა მოიგონებენ, თავრობა იმანზე პასუხობს იმის მაგრამ რომ თავრობა პირიქით შეტევაზე გადავიდეს და იმათ ხმა გააკმენდნენ. აი ეს ვერ მოახერხავ თავრობამ. ამას ყველას უსავიდა. დღეს ბატონო ახას მაინც ჩვენ ცოტა უნდა შევჩერდეთ და დაველოდოთ სადაც ეს კვირეების ეს თვეების ამბავია. იმიტომ ბევრი რაღაცა შეიძლება გადაწყდეს და უჩვენოთ, მაგრამ ჩვენი ქმედები ჩვენი საქმე არ უნდა გავიფუჭოთ. მე ასე მიმაჩნია რომ დღეს ის ეკონომიური იმ 3-3-ზე როა აუცილებლად უნდა მივიღოთ. მაგაზე მე სამწუხაროდ გადაცემა დასრულს მივახლოდა. ბატონო ფრიდონ, უღრმეს სიმართლობა მინდა გითხრათ, როგორც ყოველთვის ბრძნულად და მშვიდად და ლოგიკურად საუბრობთ და მე ვისურვებდი, რომ ესე ლოგიკურად დაზრუნოს ქართულ პოლიტიკოსებს საქართველოსთვის. პრაგმატულად, ლოგიკურად და იმისთვის, რომ საქართველო უფრო წინ და წინ წავიდეს, კეთილდღეობა იგრძნოს თითოეულმა მოსახლემ და ქვეყანაში იყოს შვიდობა და კეთილდღეობა ყველასთვის და არც არკეული ადამიანებისთვის. მადლობა ბატონო ფრიდონ, მადლობა ძვირფასო ელემაყურებლებო, მომავალ შეხვედრამდე. მადლობა. გიორგი სოჯახი უკვე 4 წელია Digital TV-ს მომხმარებელია. ამ დროის მანძილზე მათ არ გამოტოვეს არც ერთი მნიშვნელოვანი მატჩი.